ბიზნეს მედია საქართველო. წარმოგიდგენთ. წარმოდგენა არ აქვს რა ახალი რეგულაციები არის შემოსული ზერასთან და თან დაჟინებულ ზერასთან დაკავშირებით, ამასთან დაკავშირებით სისხლის სამართლებრივი რეგულაციებია დამატებით. კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ რომ გვიყუროთ თან დაჟინებული მზერი დაუცილებლად 1/11 ან ნაკლები იქნება მინიმუმ ჩემთან მიმართებაში ინტერესი ამ სისხლის სამართლებრივი რეგულირების, რასაც დღენია და გვითხოვ. თქვენ კი ყველას საუცილებლად გისურვებთ რომ გქონდეთ იმის საშუალება რომ ესეთ დაჟინებული მზერით ყოველ დილით უცქიროთ უკაცრავად TV პირველს და შეიქმნათ მაქსიმალურად საქმიანი განწყობა, რომლისთვისაც ბიზნეს მედია საქართველოს გუნდი და მე გიორგი ისაკაძე ჩემს კოლეგებთან და პარტნიორებთან ერთად ვზრუნავ თქვენთვის დილის 8 საათიდან. არასრული 8 საათიდან 8:05 წუთი, 4 წუთი უკლია უკვე დილა მშვიდობის ვიწყებთ საქმიანი დილის დღევანდელ 4-შაბათის გამოშვებას. კარგი ამბები გვაქვს რამდენიმე. რუსთავის მეტალურგიული ქარხანა ისტორიაში პირველად საკუთარი ბრენდით ამერიკის შეერთებულ შტატებში უნაკერო მილების ექსპორტს იწყებს. 1000-მდე ტონა პირველი სასხელი პარტია უდიდეს საექსპორტო ბაზარზე 25 ნოემბერს გაიგზავნება. ისინი როგორც თავად ამბობენ და რელის ავრცელებენ, საკუთარი ბრენდით მილების საერთაშორისო ბაზარზე გასატანად მუშაობა ჯერ კიდევ 2 წლის წინ დაიწყო. ამერიკულ ბაზარზე შესვლა მარტივი არ არის და ეს მოითხოვდა გარკვეულწილად კომპანიის მენეჯმენტის, გაყიდვების გუნდის და წარმოების თანამშრომლების მუდმივ და ინტენსიურ შრომას, კლიენტების მოზიდვის, ხარისხის გაუმჯობესებისა და ასევე საწარმოო ხარჯების მიმართულებით. ექსპორტი ჯერჯერობით თავიდან შედარებით ჩვენი მეზობელი რეგიონებით დაიწყო რეგიონალური მასშტაბით, ანუ საუბარია აზერბაიჯანით და ყაზახეთით. ამას შემდგომ ნელი ტემპით, მაგრამ დაემატა ჰოლანდია, იტალია, გერმანია, პოლონეთი, რუმინეთი, ბულგარეთი და უნგრეთი და აი, როგორც იქნა ჯერ იმიდგა და ამერიკელებს ჩვენი უნაკერო მილებითაც მოამარაგებთ. წარმატებები რუსთავის მეტალურგიულ ქარხანას. გუშინ გალტენ-ტაგარტის ეკონომისტის ევა ბოჭორიშვილის სტუმრობისას ვახსენით საქართველოს ბოლო მიღწევები რეიტინგებში, საუბარია ბიზნესის კეთების სიმარტივეში მე-9 და ეკონომიკური თავისუფლების ინდექსში მე-13 ადგილზე. უდაოდ კარგია ამგვარი პოზიციონირება, თუმცა იქვე აღნიშნეთ, რომ დამაფიქრებელია როგორც მინიმუმ გლობალური კონკურენტუნარიანობის რეიტინგში ჩვენი 67 ადგილი. ეს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რეიტინგია და აქ გულდასაწყვეტია ჩვენი მეზობლების, იგივე რუსეთის და აზერბაიჯანის ლიდერობა ჩვენთან შედარებით. შეგახსენებთ პოზიციებს, რის გამოც 8 პუნქტით წელს გავიავარესეთ ჩვენი მდგომარეობა მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის რეიტინგში. ეს არის ინსტიტუციები, შარშან ჩვენ გვქონდა 50 ადგილი. უკაცრავად წელს გვაქვს 50 ადგილი და შარშან 53, მაკროეკონომიკური გარემო, ჯანდაცვისა და პირველადი განათლების მიმართულებით შარშან 64-დან 79-ზე გადავედით, სასაქონლო ბაზრის ეფექტიანობა 46-დან 50-ზე, შრომის ბაზრის ეფექტიანობა 43-დან 53-ზე, ალბათ ეს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი თემაა, რომელიც უკავშირდება კადრებს და შრომის ბაზრის განუვითარებლობას, საფინანსო ბაზრის განვითარება 58-დან 73-ზე გადავინაცვლეთ, უმაღლესი განათლების მიმართულებით საქართველოს სიაში დაწინაურდა, თუმცა კულები მას მაინც შეუმცირდა. წელს უმაღლესი განათლების ჩამონათვალში საქართველოს 97 ადგილს იკავებს, შარშან 99-ს იკავებს და თუმცა როგორც გითხარით 0.1%-ით ჩვენი კულები შემცირდა. რიცხვებში, ციფრებში, კულებში და რეიტინგებში მე მგონი შედარებით კარგად გავხურდით დილის 8 საათისთვის და ეხლა შედარებით მსუბუქად, კარგი გრაფიკებით, აი მართლაც რომ iFact-G-ს ნიჭიერთა გუნდის მიერ მომზადებულ რეიტინგს და რამდენიმე ინფოგრაფიკას შემოგთავაზებთ, როგორც მოგახსენეთ, ეს ყველაფერი გამზადა iFact-G-ს ჟურნალისტთა გუნდმა, ანუ რომელიც
ეს გრაფიკა აღწერს კონკრეტულ ქვეყნებში, უпростоრად ქალაქებში, კონკრეტულ პროდუქტებზე ფასებს და დასაქმებულებს საშუალო შემოსავლების მიხედვით. და აი ისიც, აი ამ ცხრილში მაგალითად მოყვანილია პრაღის, ბერლინის, ტალინის, ბრიუსელისა და თბილისის ფასები და ის შედარებულია რძეზე, პურზე, ყველზე, ქათმის ხორცზე და ასევე საქონლის ხორცზე, ვაშლზე და კარტოფილზე. აი ამ ცხრილს კარგად თუ შეხედავთ, ბრიუსელში მცხოვრები მოსახლეობის ნაცვლად შეგიძლიათ ცოტა კიდეც იდარდოთ. ამ ქალაქში ყველა ჩამოთვლილი პროდუქტი გარდა კარტოფილისა და ვაშლისა ყველაზე ძვირია. ამ ორი უკანასკნელის შემთხვევაშიც ალბათ გორელებმა და სამცხე ჯავახეთის კვიდრებმა გუშველეს შედარებით. თუ ცოტას კიდევ დააკვირდებით, ნახავთ, რომ საქართველოში ყველაზე მეტი მაინც ყველაზე იაფი არის პროდუქტი ტალინი გჯობნის სუცოტათი კარტოფილისა და რძის სიაფით. კარტოფილის ფასი ბერლინში საერთოდ შოქში ჩაგაგდებთ. მაშინ როცა საქართველოში 1 კილოგრამი კარტოფილი საშუალოდ ამ პერიოდში 1 ლარი ღირს, ბერლინში მისი ფასი 3 ლარი და 37 თეთრია. არანაკლებ სამბეჭდავია 1 კილოგრამი ყველის ფასი ბრიუსელში, სადაც მისი საშუალო ფასი 42 ლარი და 8 თეთრია. ცხრილში მოცემულია და ეს მაშინ როცა საქართველოში იგივე 1 კილოგრამი ყველი შეძენა საშუალოდ 8 ლარად და 8 თეთრად, იაფათაც იშოვით უფრო შესაძლებელია. მოკლედ ბევრნაირი შედარების მოყვანა შეიძლება, თუმცა ძალიან რომ არ გადავერთოთ და ზედმეტადაც რომ არ გავერთოთ, აღმოვაჩენთ რომ ბრიუსელში საკვები თბილისთან შედარებით 5ჯერ იაფია. 5ჯერ იაფია. და მიმატება გამოკლების არცოდნის შედეგად სულაც არ არის ეს ასე ვთქვათ გამოკლევები. ამ დაკვირვების შედეგში სიმართლე ამ დაკვირვებას დაგარწმუნებთ რომ ყველა ჩამოთვლილ პროდუქტს ყველა ქალაქში ცალ-ცალკე შევიძენთ და დავითვლით საშუალო ხელფასის რა წილის დახარჯვა მოგვიწია ანგარიშწორებისთვის. აღმოჩნდება რომ დანარჩენებთან შედარებით თბილისში მაგალითად მარკეტის სალაროსთან ან რომელიმე საკოლმეურნეო ბაზრის ან სუპერმარკეტის დახთან საშუალო ხელფასი, რომელიც 662 ლარით განისაზღვრება, ჩვენი ხელფასის არც მეტი არც ნაკლები 5.2% უნდა დავდოვოთ. აი, გადამოსმეთ და ნახავთ. პრაღაში ზუსტად იგივე რაოდენობაზე დასახელებაზე წონადობის პროდუქტების შეძენის შემდეგ საშუალო 2400 ლარიანი ხელფასიდან დაახლოებით არც მეტი არც ნაკლები დატოვებთ ალბათ 2.4%. საშუალო ხელფასი ბერლინში გამოდის 7766 ლარი და იქ მაქსიმუმ ამ ყველაფრის დატოვება მოგიწევთ 1%-ის ფარგლებში ამ ერთჯერადი ნაწყიდობისას. ხოლო ტალინში, სადაც საშუალო ხელფასი 2769 ლარი გამოდის, ასევე 2%-ია საუბარი და ბრიუსელში კი 1.2%. ამ ჩამოთვლილ ქალაქებს შორის ყველაზე მაღალი საშუალო ხელფასით გამოირჩევა და 9800 ლარს შეადგენს და ეს სავარაუდოდ არის საუბარი ბრიუსელზე. აი ასეა, სწორედ ამიტომ არის რომ ყველა ცხრილში თუ რეიტინგში ცალკეული პუნქტების გაანალიზება არის უფრო დეტალურად საჭირო. კარგი, დაუბრუნდეთ საუდის არაბეთს, სადაც ძალიან მნიშვნელოვანი ამბებია და იდეაში სკანდალის გრძელდება. სხვათა შორის თუ არ იცოდით, რომ კორუფციის ბრალდებით დაკავებული ერთ-ერთი პრინცი საქართველოს საპატიო მოქალაქეა, აგერ ბატონო მოგახსენებთ, ალ-ვალიდ ბინ ტალალ ბინ აბდულ აზიზ ალ-საუდი 2015 წელს თბილის 13 ივნისის სტიქიამდე 3 დღით ადრეს სტუმრობდა, შემდეგ კი საქართველოსთვის 300,000 დოლარიც კი გამოყო. ეს აბსოლუტურად საქველმოქმედო თემა იყო. სწორედ მაშინ მას საქართველოს საპატიო მოქალაქეობა მიენიჭა. ვიზიტის მთავარი მიზანი პრინცისა საქართველოში გახლდათ საინვესტიციო პოტენციალის შესწავლა. 62 წლის პრინცი მსოფლიოში ერთ-ერთი უმდიდრესი ადამიანია. Forbes მის ქონებას 18 მილიარდ დოლარად აფასებს. საუდის არაბეთში 11 პრინცი კორუფციის ბრალდებით არის დაკავებული. ასევე დაპატიმრებულია 4 მინისტრიც. როგორც არაბული მედია იტყობინება, სამეფო ოჯახის წევრებს იარაღის უკანონო ვაჭრობასა ფულის გათეთრებაში ადანაშაულებენ. ტრამპი აზიურ ტურნეს ფარგლებში გამოეხმაურა საუდის არაბეთში მიმდინარე მოვლენებს. სრული მხარდაჭერა გამოუცხადა ტახტის მემკვიდრე პრინც მოჰამედ ბინ სალმანს, რომელსაც ჯერ კიდევ მაისში შეხვდა
Daily Mail-ი კი საოცარ ფოტოებს აქვეყნებს, რომელსაც თქვენ ახლა ხედავთ, სადაც აღწერილია თუ როგორ არის გადაქცეული რიადის 5 ვარსკვლავიანი და ფეშენებელური რიცკალტონი ერთგვარ ციხედ დაკავებული მაღალჩინოსნებისთვის. ფოტოებში არის აღწერილი სხვადასხვა ღონისძიებები და ფოტოები იმ დარბაზებისა, სადაც ახლა მატრასებზე არიან განთავსებული ის მაღალჩინოსნები თუ სხვა ადამიანები, რომლებიც ღამეს ატარებენ მოლოდინში, ასე ვთქვათ, განაჩენისა, თუ როგორ განვითარდება მოვლენები მათ თავს. ესეთი ამბებია საუდის არაბეთში და საქართველოს ერთ-ერთი საპატიო მოქალაქის და მსოფლიოს ერთ-ერთი უმდიდრესი ადამიანის თავს, რომელიც Forbes-ის რეიტინგში 57 ადგილს იკავებს. კახი კალაძეს თემას მინდა დაუბრუნდეთ და თბილისს ზოგადად. კახის წინ ბევრი გამოწვევა ელოდება, რომელიც თბილისის მერიაში ოფიციალურ წარდგენამდე იგი ჯერჯერობით თბილისის ინფრასტრუქტურას და საკმაოდ აქტიურადაც ეცნობა. იმგზავრა საზოგადოებრივი ტრანსპორტით, მიწის ზევით, მიწის ქვეშა გადასასვლელების ჰიგიენურობა და მოვლა დაიწუნა და სხვათა შორის ეს თქვა და ჯერ კიდე ნარმანიას ხელმძღვანელობის ქვეშ მყოფმა დედაქალაქის მთავრობამ, ანუ თბილსერვისმა მაშინვე გმირთა მოედნის მიწისქვეშა გადასასვლელის სპეციალური ხსნარით მორიცხვა დაიწყო. სანამ კალაძე საკუთარ გუნდს შეკრავს მედიაში ვერსიისთვის, განხილვისთვის, კიდევ რამდენიმე დღეა ახლად არჩეული მერი სხვათა შორის წარმატების ფორმულაში გვანცალ აღიძესთან სტუმრობისას ამბობს, რომ გუნდის წევრებს 13 ნოემბერს დაასახელებს, იქამდე კი დავით ნარმანიას შემსვლელმა ქალების ნარატივის მემატიანე გვანცას უთხრა, რომ საკადრო ცვლილებებს არ მოერიდება. ასევე მერიაში იმუშავებს ერთი ფანჯრის პრინციპი, შეიქმნება ვებ პლატფორმა, რომლის მეშვეობით თბილისელებს სერვისებზე წვდომის საშუალება ექნებათ. პრობლემები ყველამ ვიცით. ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ბიუროკრატიული მანქანა მერიაში დაინგრეს. შესაბამისად, გვინდა მეტი ინოვაცია, მეტი თანამედროვეობა. მაგალითად, ერთი ძალიან საინტერესო მიმართულება, რომელზეც მე ვსაუბრობდი წინა საარჩევნოდ და ამ პროექტის განხორციელებას ვაპირებთ, ეს არის რა თქმა უნდა ერთი ფანჯრის პრინციპი. მერიაში მოსულ ადამიანს არანაირი პრობლემა არ უნდა შეექმნეს, მაშინვე უნდა კონდეს დასმულ კითხვაზე პასუხი, კონკრეტულ მოთხოვნაზე და ასე შემდეგ. და პარალელურად ამისა ჩვენ ვქნით შესაბამის ვებ პლატფორმას, დღეს სოციალურ ქსელზე, ზოგადად ინტერნეტზე ყველას მიუწვდება ხელი. რადიო ფორტუნაში სტუმრობისას რამდენიმე ჩვენთვის ბიზნეს მედია საქართველოს პროფილისთვის საინტერესო მოსანიშნი თემები და სტატისტიკაც მიმართულებების დასახელდა და 500 მილიონი ლარი ძველი თბილისის რეაბილიტაციისთვის და საზოგადოებრივი ტრანსპორტით მგზავრობის მიზეზები. ბევრს საუბრობთ, ბევრი საუბრეთ იმასთან დაკავშირებით, როგორი არსებული რეალური მდგომარეობა და მე თვითონ მინდოდა უბრალოდ მე საკუთარ თავზე, მაგრამ მეც მენახა, რადგან ამ ქალაქში ვცხოვრობ, ჩემი ოჯახით, ჩემი შვილებით, მინდოდა უბრალოდ მე თვითონ მენახა არსებულად რეალური სიტუაცია როგორი იყო და კიდევ ერთხელ დავწმუნდი იმაში, რომ ის დაპირებები, რომელიც ჩვენ წინასაარჩევნოდ გავაჟღერეთ, არის სწორი და აუცილებლად გასაკეთებელი. ეს არის ის, რომ მეტრო აუცილებლად მოსაწესრიგებელია, როგორც სამგზავრო ვაგონები ასევე თვითონ მეტროსადგურები და არსებული ყვითელი ავტობუსები ნამდვილად კრიტიკას ვერ უძლებს და მომდევნო წლების განმავლობაში ყველაფერს გავაკეთებთ, რომ ეს ყვითელი ავტობუსები ჩავანაცვლოთ ახალი თანამედროვე ეკოლოგიურად სუფთა ავტობუსები. ესეთი იყო განცალავით ეს ინტერვიუ რადიო ფორტუნაში, მისი ნაწილი რამდენად წარმატებული იქნება კალაძის ფორმულა ერის მმართველობისას, ამას შემდეგი 4 წელიწადი აჩვენებს, თუმცა ამასობაში კახა კალაძემ სულ რამდენიმე საათის წინ ახალი ვიდეო დადო, რომელსაც ტრადიციულად როგორც წინა საარჩევნოდ ხდებოდა, ძირითადად თვითონვე ასე ვთქვათ ოპერატორობს და რეჟისორობს და გარკვეულწილად ერთგვარ ანგარიშს აკეთებს თბილსერვისის შესრულებული სამუშაოებისა და ეს ყველაფერი მან დაწესდა ზუსტად ღამე. ჩვენ ვიცით, რომ დღეს დილით ვიმყოფებოდით აქ და დავიწყეთ არსებული მიწისქვეშა გადასასვლელების მორეცხვა, მოწესრიგება. ეხლა მინდა გაჩვენოთ კონკრეტულად თუ ამ მდგომარეობა მინდა ვისარგებლოთ შემთხვევით და ძალიან დიდი მადლობა უთხრა თბილსერვის ჯგუფს,
ადამიანებს, ვინც დღეს მთელი დღის განმავლობაში მუშაობენ. მიმდინარეობს სამუშაოები, განათლების სამუშაოები, რომელიც რამდენიმე დღეში იქნება დასრულებული. და მართლა აი გულწრფელად მინდა ყველას ძალიან დიდი მადლობა მოვახსენო. ზოგადად მიწისქვეშა გადასასვლელების მოწესრიგება არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ბევრი ძირითად მოსიარულე ადამიანი სარგებლობს და შესაბამისად არსებული მდგომარეობა უნდა იქნეს გამოსწორებული და ჩვენ ამას აუცილებლად მოვაგვარებთ. თავარია ნება, თანადგომა არის საზოგადოების მხრიდან ამომართულებით და შესაბამისად ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ, რომ ეს პრობლემა იქნეს მოგვარებული სამომავლოდ. ასეთია თბილისის არჩეული მერის ჯერ კიდევ სულ ალბათ ახლობით ერთ კვირაში ოდნავ მცირედით შევა კახი კალაძის სრული უფლებამოსილება, როგორც დედაქალაქის არჩეული მერისა ძალაში საკმაოდ ენერგიული და საინტერესო სტარტი აქვს. მადლობებსაც არიშურებს. არჩევენ არ ვიშურებთ მადლობებს, თუმცა ისიც უნდა გავიხსენოთ, რომ არა კალაძის მითითება, ეს არის ის ყოველდღიურობა, რასაც მუნიციპალური სამსახურები ყოველდღე უნდა აკეთებდნენ და იმედია ეს ყველაფერი არ დააყენებს იმის საჭიროებას, რომ კალაძემ მოაკლოს ყურადღება სხვადასხვა ობიექტებს ან გახდეს საჭიროება მისი ყოველდღიურად სხვადასხვა ობიექტებზე მისვლისა. ისე საქართველოში კიდევ ბევრ ადგილას არის მისასვლელი და მოდი ყველამ ერთად ვიაროთ და სელფებიც გადავიღოთ. ფაქტია რომ მუშაობს. მოკლედ გვანცასთან ძალიან საინტერესო ინტერვიუ იყო კახი კალაძისი, მართლაც, მაგრამ მას არანაკლებ საინტერესო თემატიკა აქვს გამზადებული სატელევიზიო გადაცემის დონეზეც, რომელიც მე პირადად ძალიან მომწონს, გაცილებით მეტად ვიდრე გვანცას წარმატების ფორმულა არის. იცი ახლა გაგხარებული და ბედნიერი იქნება რადიო ფორტუნაზე წარმატებები ჩემს კოლეგებს და პარტნიორებს, თუმცა აქვე მინდა ყველა ერთად დავტკბეთ ქალების ნარატივის დღევანდელი ანონსით. საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის სტატისტიკა და ქვეყანაში არსებული გენდერული თანასწორობის ძირითადი ტენდენციები ნარატივით. გადაცემის სტუმრების ბლოკში ნინო გომართელი, დემოკრატიის ლაბორატორიის დამფუძნებელი და ნინო ჩხობაძე, საქართველოს მწვანეთა მოძრაობა დედამიწის მეგობრების წარმომადგენელი, ნარატივით 4 შაბათის გადაცემაში. ეს ქალების ნარატივია, ვანცა ლაღიძესთან ერთად. ერთი გამომრჩა იმ პერიოდში გულისხმობ, როცა პრინციპში ლომის მთელი პროლოგი კალაძეს დაეთმო, მუნიციპალური ტრანსპორტით უბილეთო მგზავრობისთვის 5 ლარიანი ჯარიმა, რომ იცოდეთ 20 ლარი გახდება. გარემოს დაცვის კომიტეტის ინიციატივით შესაბამისად ადმინისტრაციულ სამართალდამღვევათა კოდექსში შედის. არჩეული მერი მხარს უჭერს ზოგადად გამკაცრებულ სანქციებს, აღნიშნული ცვლილებით კი მგზავრი ვალდებული იქნება ბილეთი ავტობუსში შესვლისთანავე შეიძინოს ან ელექტრონული გადახდის საშუალებით განახორციელოს შესაბამისი თანხის გადახდა. მოკლედ, საზოგადოებრივ ტრანსპორტში ცუღლუტობას თავი უნდა დაანებოთ ან გაამზადოთ 20 ლარიანი. აი დაზუსტებულ ინფორმაციას თუ როდის შევა ძალაში ცვლილება, ცხადია დამატებით მოგაწვდით, ჩვენ ხომ თქვენი შემოსავლების გარდა ასევე თქვენს ხარჯებზე ვზრუნავთ, ხო და მგონი ეს ზრუნვა ცუდი არ გამოგდის. მადლობა ყველა ჩვენს პარტნიორს, ვინც მაქსიმალურად უჭერს მხარს, რომ ეს ზრუნვა შედგეს დილის 8 საათიდან გვიან ღამემდე, ხო და მოდი ვნახოთ რა იქნება შემდეგი 2 საათნახევრის განმავლობაში საქმიანი დილის ეთერში. ნოემბერს ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრებთან ერთად საქმიანად იწყებენ. ილეონის სამრეწველო ინოვაციების ლაბორატორიის მენეჯერი სანდრო კანდელაკი და ამავე უნივერსიტეტის ბიზნესის სკოლის დეკანი ნინო პატარაია. სოფო დოლიძე ზოგადი უნარების ჯგუფის ხელმძღვანელი. იბა ჭყონია საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის პრეზიდენტის სტუმარი ნოდარ სტეფანიშვილი ლოურგოს დამფუძნებელი იქნება. მას პინძლობთ თინა ლაღიძეს ექსპო ჯორჯიას საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერს და ლაშა ბზარაშვილს საქართველოს ბიზნეს ასოციაციის საფინანსო კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილეს. დილა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა, ტევე პირველზე.
საექსპორტო ბაზრებზე 61 მილიონი ბოთლი ქართული ღვინო გავიდა, ბრენდის ექსპორტი ზრდის მაღალ დინამიკას აჩვენებს. 100 მილიონ დოლარიანი პროექტი, რომლითაც მწვანე კონცხი შავ ზღვას საბაგიროთი დაუკავშირდება, მწვანე კონცხზე 5 ვარსკვლავიან სამკურნალო გამაჯანზაღებელ სასტუმრო კომპლექსს 4-ვე სეზონისთვის აგებენ. აზიური ფაროსანა გამოსაზამთრებლად, სახელმწიფო კი მასთან საბრძოლველად ემზადება. მომავალი წლის ბიუჯეტის პროექტი ამ ღონისძიებებისთვის 14 მილიონ ლარს ითვალისწინებს. ამბობენ, შეიძლება კიდევ გაიზარდოს კიდეცო. ბიუჯეტი და არა ფაროსანა. დილა მშვიდობის ყველას კიდევ ერთხელ საქმიანი დილის პროლოგი. მხოლოდ პროლოგი არის დასრულებული, წინ უამრავი საინტერესო თემა, სპიკერი, სტუმარი გელით, რომლის მასპინძლობასაც გეგმავთ TV პირველზე. მანამდე კი ამ სტუდიის კიდევ ერთი მასპინძელია ანა ლაპიაშვილი. დილიდან მზად არის საინტერესო რომ გაგაცნოთ ბიზნესის და ეკონომიკის სიახლეები, ვინძლო დღესაც ძალიან საინტერესო კოლაჟი აქვს მომზადებული. ანა, დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის გიორგი, რიცხვობს, რეიტინგებს, სტატისტიკებს. რა თქმა უნდა, ბიზნეს სიახლეებშიც დაუბრუნდებით და არა მხოლოდ საინტერესო ამბები გვაქვს თქვენთვის მომზადებული და სულ რამდენიმე წამში წარმოგიდგენთ. ღვინის ექსპორტის ზრდის ტრენდს ინარჩუნებს. ღვინის ეროვნული სააგენტოს მონაცემებით 10 თვეში მსოფლიოს 50 ქვეყანაში ექსპორტირებულია 61 მილიონი ბოთლი ღვინო, რაც 59%-ით მეტია გასული წლის ამავე პერიოდის მონაცემებზე. ღვინის ექსპორტიდან შემოსულმა თანხამ კი 134.6 მილიონი დოლარი შეადგინა, რაც ასევე 52%-ით მეტია ვიდრე შარშან. ექსპორტის მატება აღსანიშნავია ჩინეთში 41%, უკრაინაში 48%, პოლონეთში 18%, ლატვიაში 38%, ბელარუსში 42%, შტატებში 68%-იანი მატებაა, გერმანიაში 57%, ისრაელში 159, საფრანგეთში 187, აზერბაიჯანში 76 და ასე შემდეგ. ექსპორტიორი ქვეყნების პირველი ხუთეული კი ასე გამოიყურება: რუსეთში 38,355-ზე მეტი ბოთლი, უკრაინაში 6 მილიონ 217,652 ბოთლი, ჩინეთში 6 მილიონზე მეტი, ყაზახეთში 2 მილიონზე მეტი და პოლონეთში 2 მილიონ 151,000-ზე მეტი ბოთლი. ბრენდის ექსპორტი ზრდის მაღალ დინამიკას აჩვენებს. ღვინის ეროვნული სააგენტოს ინფორმაციითვე, ჯამში უკვე ბრენდის ნაწილში ექსპორტირებულია 13 მილიონ 630,000-მდე ბოთლი, 9 ლიტრიანი ბოთლი ბრენდის ნაწილში, რაც 91%-ით გაუმჯობესებული მაჩვენებელია 2016 წლის ამავე პერიოდის მაჩვენებელზე. სულ ექსპორტირებულია 29,6 მილიონი ამერიკული დოლარის ღირებულების ბრენდი, მატება გასული წლის ამავე პერიოდთან შედარებით კი 83%. აღწევს. ამასთან საანგარიშო პერიოდში მსოფლიოს 20 ქვეყანაში ექსპორტირებულია 219,183 ბოთლი ჭაჭა. ექსპორტის ზრდამ 198%-იანი მატება აჩვენა. ჭაჭის ექსპორტით მიღებული შემოსავალი კი 665,000 ამერიკულ დოლარს შეადგენს. ზრდამ გასული წლის პერიოდთან შედარებით 154% დააფიქსირა. 2018 წლის 1 იანვრიდან გარკვეული კატეგორიის მსუბუქი ავტოსატრანსპორტო საშუალებებისათვის სავალდებულო ხდება ტექნიკური ინსპექტირების პროცედურების გავლა. დღეს მდგომარეობით არსებული ჯარიმის ოდენობა ფიზიკური პირებისათვის 10 ლარია, ხოლო იურიდიული პირებისათვის 100 ლარი. პარლამენტში წარდგენილი კანონპროექტით კი ჯარიმების მოცულობა იზრდება. ცვლილება შედის 118 მუხლის პირველ ნაწილში, რომლის მიხედვითაც იმ ავტოსატრანსპორტო საშუალების მართვა, რომელსაც არ ექნება გავლილი პერიოდული ტექნიკური ინსპექტირება, დადგენილი წესით დაჯარიმდება და დაჯარიმდება არა 10 ლარით, არამედ 50 ლარით. კონკურენციის სააგენტოს ხელმძღვანელი კი ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკთან თანამშრომლობისა და დაგეგმილი ერთობლივი პროექტების შესახებ საუბრობს ბიზნეს მედია საქართველოსთან და ნოდარხატური აღნიშნავს, რომ მიმდინარე თვეში ბანკთან ერთად მასშტაბური ღონისძიებების ჩატარება აქვს დაგეგმილი, რომელიც საქართველოში კონკურენციის პოლიტიკის ჩამოყალიბების და პრაქტიკული რეალიზაციის 25 წლის იუბილეს მიეძღვნება. კონფერენციას
კონკურენციის პოლიტიკის თემებზე. ეს არის მართლა ძალიან წარმომადგენლობითი კონფერენცია. ჩამოდიან ჩვენი კოლეგები, მეგობრები, როგორც ყოფილი პოსტსაელჩოური სივრციდან, ასევე აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებიდან. ეს არის ძალიან წარმომადგენლობითი კონფერენცია, რომელიც იმუშავებს 2 დღის განმავლობაში. ჩვენ გავუზიარებთ ერთმანეთს ჩვენს გამოცდილებას, იმედი გვაქვს, რომ მივიღებთ ძალიან ბევრი ინფორმაციას და რა ძალიან საინტერესოა ამ კონფერენციაში, გარდა იმისა, რომ არის წარმომადგენლობა, ასევე ქართველი მეცნიერები, თეორეტიკოსები მიიღებენ მონაწილეობას და ჩვენ შევეცდებით, რომ გარკვეული სინთეზი მოვახდინოთ ევროპული ცოდნისა და იმ გამოცდილებისა, რომელიც საქართველოში არის. მწვანე კონცხი შავ ზღვას საბაგიროთი დაუკავშირდება. პროექტს თანაინვესტირების ფონდის კომპანია ტურიზმის განვითარების ფონდი ახორციელებს. საუბარია მწვანე კონცხზე 5 ვარსკვლავიან სამკურნალო გამაჯანსაღებელ სასტუმრო კომპლექსზე, რომლის ღირებულებაც 110 მილიონი დოლარია. 250 ნომრიანი სასტუმროს მიზანია მწვანე კონცხი 4 სეზონიან კურორტად ჩამოაყალიბოს. სასტუმროსა და საბაგიროს მიმდებარე ტერიტორიაზე კი მოაწყოს სპორტული მოედნები, აუზი და რესტორანი. შესაბამისად, საბაგიროთის სარგებლობა სასტუმროს სტუმრების გარდა სხვა ვიზიტორებსაც შეეძლებათ. თანაინვესტირების ფონდს სასტუმროს მართვაში მსოფლიოში ლიდერი სამკურნალო გამაჯანსაღებელი ოპერატორი კომპანიის შემოყვანას სურს და მოლაპარაკებებს ამ მიმართულებით უკვე აწარმოებენ. ამჟამად მიმდინარეობს მოსამზადებელი სამუშაოები, მიწის სამუშაოები, პარალელურად მიმდინარეობს პროექტირება, როგორც არქიტექტურული, ასევე საინჟინრო, ასევე ფუნქციური. გვაქვს მოლაპარაკებები შესაბამის წარმატებულ და მსოფლიოში ლიდერ სამკურნალო გამაჯანსაღებელი ოპერატორ კომპანიებთან. ასეთი პროექტები და ეს პროექტი კონკრეტულად ძალიან დაეხმარება და ვიტყოდი სხვა ჭრილში გადაიტანს ტურიზმის ზრდას ქვეყანაში. თანაინვესტირების ფონდი ასევე მთაბურის მთაზე ახორციელებს პროექტს, სადაც სარეკრეაციო ზონა და გოლფის მოედანი უნდა მოეწყოს. პროექტის ღირებულება კი 60 მილიონი დოლარია და ის 2018 წელს უნდა ამუშავდეს. თბილისის მახლობლად 10 დღის წინ გაიხსნა კიდევ ერთი გოლფის მოედანი თერლეთის მთაზე და ფონდის წარმომადგენელი ამასთან დაკავშირებით ამბობს, რომ 2 გოლფის მოედანი არც თუ ბევრია თბილისისთვის, არამედ არასაკმარისიც კი არის, რამდენადაც ამ სპორტმა სრულად ახალი ტიპის ტურისტები უნდა მოიზიდოს ქვეყანაში. თბილისისთვის და საქართველოსთვის ეს არის ცოტა და კიდევ უფრო მეტი უნდა იყოს. კიდევ უფრო მეტი უნდა იყოს იმისათვის, რომ მეტი გოლფით გატაცებული და ინტერესებული ტურისტი შემოვიდეს ერთი და მეორე ეს სპორტის სახეობა ასევე განვითარდეს ქვეყანაში. მიმდინარეობს ამ შემთხვევაში უკვე სამშენებლო სამუშაოები, შესაბამისი ნებართვები მოპოვებულია, შესაბამისი გეგმარება დამტკიცებული არის. საქართველოს რკინიგზა კი ავრცელებს განცხადებას და კომპანია მგზავრებს ინფრასტრუქტურის სამუშაოების გამო რეისების გაუქმების შესახებ ატყობინებს. რკინიგზაში მიმდინარე ინფრასტრუქტურის სამუშაოების ჩატარებასთან დაკავშირებით 7 ნოემბერს ქუთაისიდან, 8 ნოემბერს ზუგდიდიდან და ბათუმიდან ერთი რეისით მსვლელობიდან იხსნება ადგილობრივი ელექტრომატარებლები. შესაბამისად, დღეს თუ ვინმეს ჰქონდათ აგეგმილი ქუთაისი, ზუგდიდი, ქუთაისი, ბათუმის მიმართულებით მგზავრობა, უნდა გაითვალისწინონ ეს ინფორმაცია. მომავალი წლის ბიუჯეტში კი ფაროსანასთან საბრძოლველად მთავრობას 14 მილიონი აქვს განსაზღვრული. სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე განმარტავს, რომ 14 მილიონი ლარი არ არის ის საბოლოო ბიუჯეტი, რაც ფაროსანას საწინააღმდეგო ღონისძიებებს მომავალ წელს მოხმარდება. კელახანიშვილის ინფორმაციით, დონორებთან მუშაობა გრძელდება, მათ შორის დამატებითი დაფინანსების მისაღებად. შეგახსენებთ აქვე, რომ მიმდინარე წელს მთავრობამ 17,5 მილიონი ლარი დახარჯა, შტატების მთავრობამ კი 5,5 მილიონიანი დახმარება გასცა. მრავალწლიანი ნარგავობა. 2018 წელს იგეგმება აზიური ფაროსანის წინააღმდეგ ბრძოლის ღონისძიებები უფრო მასშტაბურად, ვიდრე 2017 წელს მოხდა. თუმცა ციფრები, რაზეც ჩვენ ახლა ვსაუბრობთ, ეს ციფრები არ არის საბოლოო. ბიუჯეტზე მუშაობა მიმდინარეობს. ეს არის ამ ვერსიაში დაემატა საქონელსა და მომსახურებაში 10 მილიონი ლარი დაახლოებით, რომელიც მოხმარდება ასევე იმ საჭიროებებს, რაც მონიტორინგს და კვლევას სჭირდება. ეს არის ძირითადად ფერომონების და სხვადასხვა ხალხიმიკატების მეცნიერების და ზოგადად იმ ადამიანების დაფინანსებისთან, რომელიც ამ მიმართულებით იმუშავებს.
იმისთვის, რომ ფერმერი გაზაფხულს მომზადებული შეხვდეს, რუსეთის ეროვნული სააგენტო საინფორმაციო კამპანიას ფაროსანას წინააღმდეგ აგრძელებს იმის შესახებ, თუ რა ღონისძიებებია გასატარებელი ამ პერიოდში. მინისტრის მოადგილე ასევე ამბობს, რომ ყველა რეგიონში სერვის ცენტრებია განთავსებული, სადაც დაინტერესებული პირი ნებისმიერ შეკითხვაზე მიიღებს პასუხს, უწყება ასევე ფერმერებს მოუწოდებს, რომ იაქტიურონ. 210,000 ოჯახს დაურიგეთ პაკეტი, რომელი პაკეტშიც იყო სწორედ ის ბუკლეტი, რომელზედაც თქვენ სამკითხვას, თუ შემოდგომიდან მომავალი წელი, რომელ თვეს რა ღონისძიებები უნდა გაატაროს. ეს არის ამ შემთხვევაში ნაკვეთების გასუფთავება ნარჩენებისაგან, ფუნგიციდების დამუშავება, იმ დრენაჟის გაკეთება, რომელიც აუცილებელია, ეს ართხოვლებს დიდ მატერიალურ დანახარჯებს, ეს არის თვითონული ფერმერის მიერ მის მიერ გასაწევი სამუშაო და ამასთანავე კალენდარია მიცემული თუ მოვლაში რა სამუშაოებია გასაკეთებელი. ინფექციური კლინიკის პროექტის შექმნაზე მუნიციპალური განვითარების ფონდის მიერ გამოცხადებული ტენდერი ჩაიშალა. ფონდის მიერ გამოცხადებულ ტენდერში, რომელიც ცენტრის პროექტის შექმნისთვის იყო წარმოდგენილი, რამდენიმე კომპანია იღებდა მონაწილეობას, მათ შორის მინიმალური მოთხოვნები ტექნიკურ და ფინანსურ დოკუმენტაციასთან მხოლოდ 2 მათგანმა დააკმაყოფილა. ასევე ორივე კომპანიის ფინანსური წინადადება მნიშვნელოვნად აღემატებოდა ბიუჯეტით გამოყოფილ თანხებს, რის გამოც საკონსულტაციო შერჩევა საბოლოო ჯამში ჩაშლილად გამოცხადდა. მუნიციპალური განვითარების ფონდი ინფექციური პათოლოგიების შიდსის და კლინიკური იმუნოლოგიის სამეცნიერო პრაქტიკული ცენტრის პროექტირებაზე მუშაობს. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს მთის კურორტების განვითარების კომპანიამ და საქართველოს სათხილამურო ფედერაციამ კი საერთაშორისო სათხილამურო ფედერაციის მხარდაჭერით 2დღიანი სემინარი დაასრულა თემაზე თხილამური ცრეალის სწავლება და მწვრთნელთა მომზადების სტრუქტურა. საერთაშორისო სათხილამურო ფედერაციის კონსულტანტმა განიხილა ქვეყანაში არსებული მდგომარეობა თხილამურებზე ცრეალის სწავლების და მწვრთნელების მომზადების კუთხითაც. შვეიცარიის სათხილამურო სპორტის მასწავლებელთა ასოციაციის წარმომადგენელმა მონაწილეებს ასევე გააცნო სათხილამურო სპორტის ინსტრუქტორების საერთაშორისო ასოციაციის სტანდარტები, თხილამურებზე ცრეალის პროფესიონალურ მასწავლებლად ჩამოყალიბების კრიტერიუმები და ასე შემდეგ. ანა სანამ სავალიდო მიმოხილვას დაანონსებს, მოდი მეც შემოგიერთდები, სხვაჩვენს Forbes-ის მასალით 2017 წლის პირველ 9 თვეში საქართველოში მოქმედმა მობილურმა ოპერატორებმა ჯამში აბრამდელი 333,700,000 ლარის შემოსავალი მიიღეს. შემოსავალზეა საუბარი. მობილური ოპერატორების თავად შემოსავლებმა, ანუ კომპანიების კი 39,553,000 ლარი შეადგინა, რაც აგვისტოსთან შედარებით 2,400,000 ლარი შემცირებული მაჩვენებულია. მოკლედ, კომუნიკაციების ეროვნული კომისიის მონაცემებით წლის პირველ 9 თვეში მობილური ოპერატორების შემოსავლები წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 23,5 მილიონი ლარით არის გაზრდილი. და აი კომპანიების მიხედვით, აგერ არის უკვე გრაფიკა, რომელიც ჩვენებმა გაამზადეს და აი გადავიაროთ ეს თქვენთან ერთად. შედეგები შემდეგია: მაქტიკომი 114,100,000, ჯეოსელი 123,200,000, მობიტელი, ანუ იგივე ბილაინი 45,200,000, სილქნეთი 809,929 ლარი და G-Mobile, ჩემო ბატონო, 108,429. სექტემბერში სხვათა შორის ეს იყო მთლიან ამ გასული წლის ნაწილში, მაგრამ ცალკე რო ავიღოთ, სექტემბერში ყველაზე მეტი შემოსავალი ისევ მაქტიკომსთან დაფიქსირდა, მან 18,392,000-ზე მეტი ლარი შეადგინა, მას მოსდევს ჯეოსელი დაახლოებით 14,5 მილიონი ლარი და ბილაინი 6,5 მილიონი ლარის შემოსავლებით. წლის პირველ 9 თვეში კი ყველაზე მეტად მაქტის გაეზარდა ზრდა და დაახლოებით 10,5 მილიონი ლარი იყო. ჯეოსელის შემოსავალი წლიურად საშუალოდ 8 მილიონი ლარით არის გაზრდილი. მობილური საბუნეტების რაოდენობა კი საქართველოში 5 მილიონს აჭარბებს და ამ რიცხვს ყოველ ჯერზე ძალიან სახალისოდ გამოვყოფ ხოლმე, იმიტომ რომ მოსახლეობის რაოდენობას ბევრად აღემატება ცალკეული მობილური ოპერატორების აბონენტთა რაოდენობა. კომპანიების მიხედვით კი ასე გამოიყურება ეს მაჩვენებელი 2 მილიონს ოდნავ აჭარბებს მაქტიკომის მომხმარებელთა რაოდენობა, ჯეოსელის შემთხვევაში 1,700,000 აჭარბებს, ბილაინის შემთხვევაში 1,293,000-ზე ცოტათი მეტია, სილქნეთს ყავს 18,000 მომხმარებელი და G-Mobile-ს 1,419 მომხმარებელი.
აი ასეთი ამბები ქონდა, მიმოვიხილეთ და მოვასწარეთ ასე მობილურ ოპერატორებთან დაკავშირებითაც საუბარი. წინ კი უკვე დრო არის რომ გადახვიდოთ ვალუტის კურსს, მით უმეტეს კარგი ამბები გვაქვს დღეისთვის. ლარი დოლართან მთელი 1 თეთრით გამყარდა. აბა ეროვნული ბანკის ცნობით 7 ნოემბრის ვაჭრობის შედეგად დოლარი გაუფასოვდა და 2 ლარი და 60 თეთრი შეადგინა. გაცილებით დამაიმედებელი იყო ქუჩაში გუშინწინდელი და გუშინდელი მაჩვენებლები. სავალუტო ჯიხურები აღარც არის პრინციპში რაღაც 60-ხიანი მიშენებული ლოჯიებით არიან ამის ისე გავითარდნენ. მოკლედ მათ წითელ ტაბლოზე გამოფენილი ციფრები და რიცხვები გაცილებით დამაიმედებელი იყო გუშინ წინ, თუმცა ბლუმბერგის ტერმინალი უფრო მეტ იმედს იძლევა, რომ ლარი გამყარდება და ლარი უფრო ძლიერად იქნება და არ მიეცემა საშუალება ბევრს აკეთოს ის რაღაცა თავისი სრულიად უაზრო ან სრულიად გამიზნული პროგნოზებიც. მოკლედ გაუფასურებულია თურქული ლირა და იგი 67 თეთრი ღირს, ფუნტის ფასი 3 ლარი და 42 თეთრია. აქვე დავამატებ, რომ 2017 წლის ოქტომბერში წინა თვესთან, ანუ სექტემბერთან შედარებით, ეროვნული ბანკის უცხოური სავალუტო რეზერვები 79 მილიონი დოლარით არის შემცირებული. პროცენტულ გამოხატულებაში ეს გახლავთ 2.3%, ხოლო ბოლო 1 წელიწადში უცხოური ვალუტის რეზერვები 191 მილიონი დოლარით, ანუ 7%-ით არის გაზრდილი. ზედმეტი შიშები და ფობიები ამასთან დაკავშირებით ნუ გვექნება. წლის ოქტომბრის ბოლოდან, როდესაც პრინციპში ლარის კურსი გაუფასურების პირველი ნიშნები გამოჩნდა, ოქტომბრის ჩათვლით სავალუტო რეზერვები 155 მილიონი დოლარით არის შემცირებული მთლიანობაში. ანუ ეს ჯამში არის 5%, ხოლო 2017 წლის 31 ოქტომბრის მდგომარეობით, ეს არის საბოლოოდ ოფიციალურად საქართველოს სავალუტო რეზერვებმა 2 მილიარდ 700 მილიონი დოლარი შეადგინა, ესეც კარგად დაიმახსოვრეთ და აქედან 1 მილიარდ 935 მილიონი არის ფასიან ქაღალდებში განთავსებული, ხოლო 808 მილიონი დოლარი ნაღდი ფულია. უცხოური ფულია და ასევე დეპოზიტებია. გადავდივართ ამინდის პროგნოზზე. ეს ცოტა გაგვიგრძელდა პროლოგი, მაგრამ ვატყობთ რა თქვენს ინტერესს განსაკუთრებით ჩემს ზოლიან პიჯაკთან დაკავშირებით. ამაზე ცოტა მოგვიანებით, მოდი ვნახოთ გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაცია ამინდის პროგნოზთან დაკავშირებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. გარემოს ეროვნული სააგენტო იტყობინება, რომ ამინდი საქართველოში განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილოეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსაოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება და ზოგან იწვიმებს კიდეც. იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი. სოხუმში უნალექო ამის ველოდებით და 17 გრადუსი იქნება. ბათუმშიც უნალექოთ ჩაერის დღე და 18 გრადუსი დაფიქსირდება. ქობულეთში კიდევ უფრო თბილა 1 გრადუსით, აქ 19 გრადუსია მოსაოდნელი. ქუთაისში მართალია მცირე წვიმაა ნავარაუდები, მაგრამ 21 გრადუსს მიაღწევს დღის განმავლობაში ტემპერატურა, ზუგდიდში 20 გრადუსი დაფიქსირდება, ოზურგეთშიც 20 გრადუსია მოსაოდნელი, მაგრამ აქ წვიმს. ონში მცირე წვიმა ასევე ნავარაუდები და 19 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა, გორში მცირე წვიმა და 20 გრადუსია მოსაოდნელი, ცხინვალში 19 გრადუსი, მარნეულში ასევე 19 გრადუსი, რუსთავში კი 20 გრადუსი იქნება დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა. ახალციხეში 16 გრადუსი ელოდებიან და მცირე წვიმასაც, ბორჯომში უმეტესად უნალექო ჩაივლის დღე და აქაც 16 გრადუსი დაფიქსირდება, ბაკურიანში 15 გრადუსი იქნება, ახალქალაქში კი 14, სტეფანწმინდაში 11 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა და მცირეოდენ წვიმასაც ვარაუდობენ გარემოს ეროვნულ სააგენტოში. თელავში 17 გრადუსია მოსაოდნელი და იწვიმებს, თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, დღის მეორე ნახევრიდან კი მცირე წვიმასაც არ გამორიცხავენ. იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი და არის მაქსიმალური ტემპერატურა იქნება 18 გრადუსი. ფოც არ აწყდება. პრინციპულად. არა, სანამ არ იქნება ყველა იურიდიული საკითხი მოგვარებული იქამდე. რატო, კანონს დაარღვევ, ფოთი რო გამოაცხადო, რომ არის კარგი ამინდი და გარემოს ეროვნულ სააგენტოსთან შეთანხმებით. თუ რა ხდება, ამაგებინე. არა.
არ აცხადებ. კარგი. დღე შევაკახეთ ის სხვა ქალაქები, მაგრამ ბოლოს გადაგიკეტა, არ ჩაგიშვებენ არც გრიგოლეთში არსად და ესე იქნება, ვიცი მე ფოთელების საქმე, მოკითხვა საქართველოს ყველა კუთხეს, ყველას უსურვებ კარგ ამინს, კარგ განწყობას და კარგ შემოსავლებს, ჯანმრთელობას. მოკლედ გავიდეთ მოკლე პაუზაზე, ჩვენი მეგობრები, საუკეთესო ხალხი ემზადებიან ძალიან საინტერესო ეთერისთვის, სულ რამდენიმე წუთში საქმიანი დილა აგრძელებს თქვენთვის მაუწყებლობას. 13-დან 19 ნოემბერამდე ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში გლობალური მეწარმეობის ქსელის ინიციატივას შეუერთდება და მონაწილეობას მიიღებს გლობალური მეწარმეობის კვირეულში. კვირეულში 160-ზე მეტ ქვეყანაში გამართული ღონისძიებიდან ერთ-ერთი საქართველო იქნება, მისი პარტნიორი კი 20,000-ზე მეტი ორგანიზაცია. კვირეულის ფარგლებში მთელი მსოფლიოს მასშტაბით 35,000-ზე მეტი ღონისძიება იგეგმება, რომლებშიც მილიონობით ადამიანი მიიღებს მონაწილეობას და თბილისი ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტით იქნება წარმოდგენილი. აი ამ თემაზე მას მიწვევთ ნინო პატარაიას, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის ბიზნეს სკოლის დეკანს და სანდრო კანდელაკს, ილიაუნის სამრეწველო ინოვაციების ლაბორატორიის მენეჯერს. მას მიწვევთ პირობითია, იმიტომ რომ ჩვენი მაყურებელი კარგად იცნობს უკვე ორივე რესპონდენტს. მოგესალმებით, მადლობა ამისთვის, რომ ხართ დილიდან ჩვენთან ერთად. რიცხვები შთამბეჭდავია, მასშტაბები უდავოდ შთამბეჭდავი არის. ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტი აქტიურად, რა თქმა უნდა, ჩაერთო ამ საკითხში. მოდით ჯერ გლობალურ ნაწილზე გადავიდეთ, რატომ გადაწყვეტეთ, რომ ყოფილიყავით, რისი ნაწილი გადაწყვეტეთ, რომ ყოფილიყავით, რას გულისხმობს ეს პროექტი? დიახ, პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის. 2016 წლიდან ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტი უკვე არის გლობალური მეწარმეობის საერთაშორისო ქსელის წევრი, რომლის ინიციატივის ფარგლებში ხორციელდება ყოველწლიურად ამგვარი კვირეული. და ამ კვირეულის პარტნიორებიც ვართ. კი, რა თქმა უნდა, ოფიციალური პარტნიორები ვართ. ჩვენთვის პრინციპში უნივერსიტეტის ძალიან მნიშვნელოვანია სამეწარმეო ეკოსისტემის განვითარება და რეალურად ეს ღონისძიება ძალიან ბევრ საინტერესო სპიკერს, სტარტაპს, ასე ვთქვათ, მოიაზრებს ამ კვირის ფარგლებში და ეხმარება ნებისმიერ დაინტერესებულ პირს, რომ ის მნიშვნელოვანი უნარჩვევები, რაც ნებისმიერ მეწარმისთვის მნიშვნელოვანი, შეიძინოს ამ კვირის ფარგლებში. მე დღეს ესრებს რომ გადავხედე, საკმაოდ დატვირთულია, რომ თავისთავად როცა ამდენ დღეზეა გაწერილი, ბევრ ღონისძიებას მოიცავს, მაგრამ მაინც ვისთვის იქნება საინტერესო და რას შესთავაზებთ ამ კვირეულის ფარგლებში? ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, რაც არის, ჩვენი ღონისძიებების უმრავლესობა არის საჯარო, შესაბამისად ნებისმიერი ადამიანი, დაინტერესებული პირი, მიუხედავად იმისა, სად მუშაობს ან სწავლობს, შეიძლება რომ დაესწროს ამ ჩვენი დაინტერესოს. ნებისმიერ სტუდენტს ან ადამიანს, რომელიც დაინტერესებულია, რომ სამწარმოო საქმიანობა წამოიწყოს, ასე ვთქვათ, ან თუნდაც ბიზნეს იდეა აქვს და უნდა რომ რეალურ ბიზნესად აქციოს. აქედან გამომდინარე, პრინციპში ნებისმიერი ადამიანი, ვინც თვითონ მასტერკლასია. კი, ეგენიც იქნება, მაგაზეც გეტყვის ნინაც და სანდროს, მაგრამ ერთ დეტალზე მინდა კიდევ თქვენი ყურადღება შევაჩერო, ქალბატონებო და ბატონებო. ღონისძიებები ამ კვირეულის ფარგლებში 2017-ის ფარგლებში განსაკუთრებით იქნება ფოკუსირებული და აქ არის საჭირო თქვენი დაჟინებული მზერა ქალებისა და ახალგაზრდების მაქსიმალურად წამოწევაზე. ნუ მოერიდებით მათ მიმართ დაჟინებულ მზერას და ინტერესს მაქსიმალურად გამოხატეთ. ილიაუნია უერთდება არა მხოლოდ აი ამ კვირეულს, არამედ მთლიანად თან ქალების ნარატივის ავტორი ვარ და ეს გადაცემა იქნება ავანგარდში ამ თემისას და დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრ საინტერესო რესპონდენტ შეიძენს ილიაუნის დახმარებით. სანდრო ვინგველის კიდევ საოცარი ახალგაზრდებიდან თუ ძველგაზრდებიდან, რომლებიც შენი ინტერესის სფეროში მოექცნენ, ვიდრე ნინას დაუბრუნდები სპიკერების ჩამონათვალზე და სხვადასხვა თემებზე. დილა მშვიდობისა, მადლობა მოწვევისთვის და მადლობა მინდა გადავუხატო საქმიანი დილოს და Forbes იმისთვის, რომ ყოველთვის გვერდში უდგას მსგავს წამოწყებას, გვეხმარება საინფორმაციო და შინაარსობრივ ამბავშიც. როგორც მინდა აღნიშნა გლობალური მეწარმეობის კვირეულის ფარგლებში გვაქვს ბევრი ძალიან საინტერესო ღონისძიება, გვაქვს სტარტაპებთან შეხვედრა, რაც მოიაზრებს საქართველოში არსებული წარმატებული სტარტაპების, რომლებიც არა მარტო ლოკალურ ბაზარზე, არამედ გლობალურ ბაზარზეც არიან გასულები, მათთან შეხვედრას, რათა მოხდეს ერთი რომ მეწარმეობის კუთხით ინფორმაციის ამაღლება და სტარტაპების კუთხით და მეორე ინსპირაციის და მოტივაციის მისცემა ახალგაზრდების, ვისაც სურს რომ დაიწყოს სტარტაპი. ასევე გვაქვს ძალიან საინტერესო 17-19 ნოემბერში ჩაათვლით გვაქვს ჰაკათონი ციფრული ტურიზმის სფეროზე და დამეთანხმებით რომ ტურიზმი დღესდღეობით ძალიან ციფრული ტურიზმი ჰაკათონი
შეიკრიბება ბევრი ერთი ინტერესის მქონე პროგრამისტი, ბიზნეს მიმართულების ახალგაზრდა და იმუშავებენ 3 დღის განმავლობაში იმაზე, რომ შექმნან, ხო, 3 დღის განმავლობაში იმაზე, რომ შექმნან რაც შეიძლება საინტერესო ბაზარზე მორგებული საინტერესო ციფრული პროდუქტები. ეს აპლიკაცია იქნება საიტი თუ ასე შემდეგ. რა თქმა უნდა. ასევე გვაქვს ძალიან საინტერესო მეიკათონი, რომელიც ილიონის ბიზნეს სკოლის და სამრეწველო ინოვაციების ლაბორატორიის ორგანიზებით ტარდება. ეს არის პირველი და მეორე კურსის ბიზნეს ფაკულტეტის სტუდენტებისთვის. ეს ღონისძიება შექმნა ზუსტად იმიტომ, რომ პირველ და მეორე კურსელებს როცა აბარებენ უნივერსიტეტში პირდაპირ შეხება ქონდათ ბიზნესთან, იდეიდან პირველ ბიზნესამდე, ესე ქვია მეიკათონს და დამერწმუნდით, რომ ძალიან საინტერესოა იმ გაგებით. ჰაკათონის შემთხვევაში არის შეზღუდვები ასაკზე? არა, ჰაკათონის შემთხვევაში არანაირი შეზღუდვა არ არის. ნებისმიერი წლოვანების, ნებისმიერი მიმართულების, ნებისმიერი ინტერესის მქონე ადამიანს შეუძლია მოვიდეს ჩვენთან. მთავარი აინტერესებს პროგრამირება, აინტერესებს ახალი მეგობრების გასტანა და აინტერესებს ის, რომ ციფრული ტურიზმის მიმართულებით შექმნას რაიმე საინტერესო პროდუქტი. მეიკათონზე გავაგრძელებ ძალიან კარგი შესაძლებლობა იმათვის, ვინც ეხლა ჩააბარეს ილიონის ბიზნეს სკოლაში, ახალ ნაბიჯებს გავენ ამ მიმართულებით და უნდათ და სურთ, რომ საკუთარ ბიზნესში ცადონ ძალები. ეს მეიკათონი გაგრძელდება 1 კურსის განმავლობაში და ამას ექნება, ასე ვთქვათ, მასშტაბური სახე, რადგან ჩვენ ვაპირებთ, რომ ყველა დაინტერესებულ პირველ და მეორე კურსელს, ბიზნეს ფაკულტეტის პირველ და მეორე კურსელს მივცეთ საშუალება იმისა, რომ მათ საკუთარი ბიზნესები დაიწყონ. სანდრო, ეს გულისხმობს იმას, რომ ისინი მომზადებენ პროექტს, გაწერენ გეგმას და ასევე ამუშავებენ ამ ბიზნესს. ასევე ამუშავებენ ამ ბიზნესს. მთელი, ასე ვთქვათ, ამის პოინტი არის ის, რომ სამრეწველო ინოვაციების ლაბორატორიის დახმარებით, ბიზნეს ფაკულტეტის მენტორების და ლექტორების დახმარებით, მათ ერთი რომ ბიზნეს იდეა დაამუშავონ, მეორე მოიფიქრონ მათ ბიზნეს მოდელი, მარკეტინგული დაიგმარება მოახდინონ, სტრატეგიულად სწორედ გაწერონ გეგმა და შესაბამისად ასევე მენტორები არის ილიას სამეცნიერო უნივერსიტეტის ბიზნეს ფაკულტეტის მშვენიერი და გენიალური ლექტორები, რომლებიც არიან საკმაოდ კვალიფიციური და შესაბამისად ძალიან კარგი გამოცდილება აქვს ამ კუთხით. როდესაც ზოგადად სამრეწველო ინოვაციების ლაბორატორიის და პროექტის რეზუმეუთის მენტორები უმეტესობა არის ილიას სამეცნიერო ფინანსურ დახმარებასაც წევს უნივერსიტეტი ამ შემთხვევაში ბიზნესის დასაწყობად ყველა სჭირდება სასარგებლო ილიას სამეცნიერო უნივერსიტეტი ზოგადად ამ ღონისძიების ფარგლებშიც და ყოველთვის ცდილობს რომ და გუნდებს გაუწიოს როგორც მატერიალური დახმარება და შეიძლება იყოს ფიზიკური ამ შემთხვევაში ფაბლობის სახით ბიზნეს ფაკულტეტიდან როგორც განვახსენე მენტორები ერთვებიან და სამრეწველო ინოვაციების ლაბორატორიიდან ერთვება ასევე როგორც ტექნიკური მენტორები და ასევე ჩვენ ვაძლევთ მათ საშუალებას რომ თავიანთი იდეები ჩვენთან არსებული მაღალ ტექნოლოგიური დანადგარების შედეგად ისინი აქციონ რეალურ პროდუქტებად. ანუ ჩვენ ვეხმარებით მათ რომ ნული დანახარჯის ფარგლებში შექმნან პროდუქტები იდეიდან გამომდინარე. ნინო, მენტორობა არ არის ერთადერთი დატვირთვა ამ კვირეულის ფარგლებში ილიონის ბიზნესის სკოლის ლექტორებისა, პროფესორებისა, ასოცირებული პროფესორებისა. არის კიდევ რამდენიმე ღონისძიება დაგეგმილი. ზოგადად მათი დატვირთვა ყოველთვის მრავალფეროვანია, თუმცა ცოტა უფრო მეტი თუ შეიძლება და პერსონიფიცირებაც ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან სოციალურ ქსელში დადებულმა ინფორმაციამ, რომელიც ილიონიმ გავრცელა, დიდი ინტერესი გამოიწვია. ამ კვირეულის ფარგლებში ჩვენ ნებისმიერ დაინტერესებულ პირს ვთავაზობთ კიდევ ერთ ძალიან საინტერესო ღონისძიებას, ეს არის ღამე თეატრში, რომელსაც გაუძღვებიან ილიონის ბიზნესის სკოლის ლექტორები, რომლებიც ძალიან როგორც მოწვეული, ასევე პროფესორები. რომ არავინ არ დაიძინოს? მაინც არის. პრინციპში ნებისმიერი ადამიანი, ვინც დასაქმებულია, ვთქვათ, თავისუფლად შეიძლება რომ შემოგვიერთდეს საღამოს და ძალიან საინტერესო საღამო გაატაროს. იქიდან გამომდინარე, რომ გვეყოლება ძალიან საინტერესო სპიკერები, მე ჩამოვთვლი ერთ-ერთი მათგანი არის ბატონი გიორგი ისაკაძე, რომელიც ისაუბრებს ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე, როგორც არის მედიის როლი მეწარმეობის განვითარების კუთხით, ასევე გვეყოლება სანდრო ასათიანი, რომელიც ისაუბრებს სტარტაპების კულტურაზე, გვეყოლება გიორგი ქადაგიძე, რომელიც ისაუბრებს ინოვაციებზე თანამედროვე სამყაროში, ასევე გიორგი პაპავა, რომელიც ისაუბრებს ინოვაციების როლზე ეკონომიკის განვითარების კუთხით, ასევე მე ვისაუბრებ უნივერსიტეტის როლზე მეწარმეობის განვითარების კუთხით, ასევე კახა მაგრაძე, რომელიც ისაუბრებს რამდენად მნიშვნელოვანია კომუნიკაციები, ეფექტური კომუნიკაციები სამეწარმეო საქმიანობაშიც, ნინო სუბილიანიც ასევე მსგავს საკითხზე გააკეთებს 30 წუთიან მოხსენებას ილიონის თეატრის სცენაზე და ასევე ნატალია შელეგია, რომელიც ისაუბრებს მეწარმეობის სტარტაპ მარკეტინგზე. ნატალია, კახა, ორი ნინო და სამი გიორგი.
ეს სანდრო არ გამომჩეს, ეს არის ის მინიმუმი რაც იქნება. მოკლედ ჯერ ოპერაში უნდა წავიწყეთ Forbes-ის იმაზე, ღონისძიებაზე და მე უკვე არ გვეყოლ. ინტერესი ძალიან დიდია. კი, ინტერესი საკმაოდ დიდია. რას ველით ჯამში სანდრო, ვიდრე ნინოსთან გადავინაცვლებ კვლავ ეს რაღაცა ერთგვარად მაინც აპრობირებული გზა არის და რა შეიძლება მიიღოს დაინტერესებულმა ახალგაზრდამ ამაზე მეტნაკლებად ვისაუბრეთ, მაგრამ პირადად რა მოლოდინი გაქვს ამ კონტექსტში? ჩემი პირადი მოლოდინი იქნება გამომდინარე, გვაქვს ძალიან საინტერესო კონდიციები. აი ჰაკათონის მაგალითი რა ვიღოთ, ჰაკათონიდან მე ველოდები ისეთ იდეებს, რომელიც მაგალითად ქართულ ტურიზმის ინდუსტრიას რადიკალურად შეცვლის. გულისხმობ იმას, რომ გაჩნდება უფრო მეტი საჭირო რესურსი და აპლიკაცია და ასე ვთქვათ, საიტი, რომელიც ჩვენთან ჩამოსულ ვიზიტორებს, რომელიც 6 მილიონზე მეტი არის უკვე და ასევე ლოკალურ ტურისტებს შეუწყობს ხელს, რომ მათ ასე ვთქვათ, ყოველდღიური ურთიერთობა და ცხოვრება გამომარტივდეთ. ანუ მარტივად დაჯავშნούν რაღაც ადგილები, მარტივად იმოგზავნონ საქართველოში და ეს ყველაფერი რაც შეიძლება უფრო სახალისო გახდეს, უსაფრთხო და ნაკლები დანახარჯით მოხდეს ეს ყველაფერი რა თქმა უნდა. მე იქათონის პარაგრაფში ველი უფრო მეტ ასე ვთქვათ მოტივირებულ სტუდენტს, რომელიც პირობითად პირველ და მეორე კურსის შემდეგ უფრო გაცნობიერებულად შეძლებს იმის გადაწყვეტას რა უნდა ცხოვრებაში, პირობითად სურს რომ სტარტაპი დაიწყოს და მიმართულებით ემუშაოს, თუ სურს რომ გახდეს კარგი ტოპ მენეჯერი, რომელიც იმუშავებს სადმე დიდ კომპანიაში. ჩვენი მთავარი მიზანი არის რომ ამ ახალგაზრდებს მივცეთ შესაძლებლობა თავიანთი იდეები რეალობაში აქციონ, ხელშესახები გახდეს, ასე ვთქვათ, ამ სტუდენტების ცხოვრება ბიზნესთან და ყველაფერი რასაც სწავლობენ ცხოვრებისეულად გამოცადო უნივერსიტეტის დახმარებით რესტავრი. ასევე ერთ ღონისძიებას შევეხები გვაქვს როგორც თქვენ ახსენეთ ბატონ გიორგი ქალი მეწარმეების ძალიან საინტერესო ასე ვთქვათ საღამო რომელიც 16 ნოემბერს ჩატარდება Forbes-ის აუდიტორიაში ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში გვეყოლება წარმატებული ქალი მეწარმეები და ვისაც სურვილი აქვს და სურს ინსპირაცია და კითხვაზე პასუხი თუ რატომ უნდა გახდეს მეწარმე და რატომ უნდა ჩაერთოს ამ ამბავში აუცილებლად უნდა მოვიდეს და ასევე გვაქვს ძალიან კარგი ღონისძიება რომელსაც სტარტაპ იდეების კონკურსი ქვია რომელსაც დაჟინებული მზერა გაამზადოთ 16-ისთვის ძალიან ბევრ საინტერესოს ნახავთ და ქალების ნარატივშიც და ჩვენი საქმიანი გადაცემებში თუ გსურთ მოხვედრა ჩვენი ჯგუფი გაუცებად იმუშავებს 16-შიც ასე ვთქვათ და თემა ჩვენთვის საინტერესოა. რა ენთუზიაზმი აქვს მენტორებს და სპიკერებს ნინო? პირადად ესაუბრებოდი, პირადად აკოორდინირებ ასე ვთქვათ ამ თემას, მიუხედავად იმისა, რომ თავად სპიკერი ხარ ერთ-ერთი მომხსენებელი და მენტორი, აი როგორ ემზადებიან თეატრია მაინც? ძალიან ბევრი კითხვა დაისვა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ყველა ძალიან დიდი ინტერესით ელოდება ამ დღეს. არა მხოლოდ სპიკერები, ასევე დაინტერესებულები. ილეონი არ ეშვება თავის საოცარ სიურპრიზებს, კიდე ბევრ შემოგთავაზებთ. დიდი მადლობა. სანდრო, თუ შეიძლება კიდევ ილიას სახელმწიფო ბიზნეს სკოლის და პროექტ ალტრუზმაუთის ორგანიზებით, ასევე გვაქვს ძალიან მაგარი კონკურსი, რომელსაც ბიზნეს სტარტაპ იდეების კონკურსი ქვია. ეს არის ყველა იმ დაინტერესებული ბიზნეს ფაკულტეტის სტუდენტისთვის, ვისაც აქვს იდეა და სურს რომ შექმნას თავისი ინოვაციური ბიზნესი. ესეც დედლაინი ამ იდეების შემოტანის არის 10 ნოემბერი, 17 ნოემბერს გვექნება დემო დღე, რომელიც იქნება გრანდიოზული, საუკეთესო 10 იდეა, რომელიც იქნება ამ ღონისძიებაზე. EUK ინვესტის Erasmus+-ის პროექტის ფარგლებში სწავლენ ბრნოში, მასარიკის უნივერსიტეტში, სადაც გაივლიან სტარტაპ ტრეინინგებს და შეხვდებიან წარმატებულ სტარტაპებს და ასე ვთქვათ, ჩეხი ინვესტორებს და რაღაც ნაწილი წავა პორტუგალიაში, მინჰოს უნივერსიტეტში, ეს არის გიმარაეში, სტარტაპ ბრაგას არის მდებარეობს ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ევროპული სტარტაპ აქსელერატორი და ნუ საშუალება აქვთ ჩვენ სტუდენტებს, ბიზნეს ფაკულტეტის სტუდენტებს თავის ცხოვრება რადიკალურად შეცვალონ, თავის ინოვაციური იდეები აქციონ რეალობად და თან დავეხმარებით იმაში, რომ გლობალურ ბაზარზე გავიდნენ და მიიღონ იქაური გამოცდილება. გავაკეთოთ ახლა ამ დილა უთენიან. მადლობა ნინო პატარაიას, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის ბიზნესის სკოლის დეკანს სანდრო კანდელაკი იყო ჩვენთან ერთად, რომელიც ილიაონის სამრეწველო ინოვაციების ლაბორატორიის მენეჯერია. გავიდეთ მოკლე რეკლამაზე, ვიდრე გავაცილებთ სტუმრებს და სულ მალე დაგიბრუნდებით ბიზნეს სიახლეებით.
სავალუტო ფონდი საქართველოს ეროვნულ ბანკს უმაღლეს შეფასებას აძლევს რეგიონში საუკეთესოდ აფასებს და მინდა გითხრათ, რომ მთავრობას კიდევ ერთ რეგულაციას თავაზობს. საქართველოს ბიზნესმენთა ასოციაციის წევრების პოზიცია საპენსიო რეფორმასთან დაკავშირებით და მთავრობის გეგმა, რომლითაც ქვეყანაში ყველაზე მსხვილი დამსაქმებლების წინაშე წარსდგნა. თანაინვესტირების ფონდის გეგმები ენერგეტიკაში და სასტუმრო ბიზნესში ვადები, პროექტები, რომელზეც ფონდის ხელმძღვანელმა ბიზნეს მედია საქართველოსთან კვლავ ექსკლუზიურად ისაუბრა. 2017 წლის 9 თვეში საქართველოს სატრანსპორტო დარგების მიერ გადაზიდული ტვირთების მოცულობამ 30.300.000 ტონა შეადგინა, რაც წინა წლის ანალოგიურ პერიოდზე 700.000 ტონით შემცირებული მაჩვენებელია. იანვარ-სექტემბერში საზღვაო ნავსადგურებმა და საზღვაო ტერმინალებმა ჯამში 12.100.000 ტონა გადაამუშავეს, რაც წინა წელთან შედარებით 900.000 ტონით არის შემცირებული. მოკლედ საანგარიშო პერიოდში საზღვაო ნავსადგურებმა 283.000 კონტეინერი გადაამუშავეს, ნაცვლად წინა წლის ანალოგიური პერიოდისა, სადაც გასულ წელს იყო, თუ არ ვცდები, 251.323. კი არ ვცდები და ზუსტად. ანა, რა სიტყვი შენ? მე მხოლოდ შემიძლია შევავსო ინფორმაციები, რომელიც ამ ნაწილს უკავშირდება. წლის პირველ 9 თვეში საზღვაო ნავსადგურებიდან ყველაზე მეტი ტვირთი, უფრო ზუსტად რომ ვთქვათ, ფოთის პორტში გადამუშავდა და მან 5 მილიონი ტონა შეადგინა, რაც წინა წლის ამავე პერიოდთან შედარებით 300.000 ტონით გაზრდილი მაჩვენებელია. გადამუშავებული ტვირთების მუშაობა და მოცულობა გაიზარდა ყულების საზღვაო ტერმინალშიც და 1.300.000 ტონა შეადგინა. ამ შემთხვევაში ბათუმის საზღვაო ნავსადგურს ტვირთბრუნვა შეუმცირდა და მან 3.100.000 ტონა შეადგინა, ნაცვლად გასული წლის 4.100.000-ისა, ანუ დაახლოებით 1 მილიონიანი კლება. ტვირთების გადამუშავება შემცირდა სუფსის საზღვაო ნავსადგურშიც, მან პირველ 9 თვეში 2.700.000 ტონა შეადგინა, გასულ წელს კი ეს მაჩვენებელი იყო 3.100.000. ეს ბიზნეს სიახლეების დასაწყისი ქონდა უკვე მეორე ნაწილში, წინ კიდევ ბევრი საინტერესო ამბავი გელოდებათ და სულ რამდენიმე წამში ვართ ეთერში. საქართველოს ეროვნული ბანკი რეგიონში ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო ცენტრალური ბანკია, ამბობს საერთაშორისო სავალუტო ფონდის მუდმივი წარმომადგენელი საქართველოში ფრანსუა პეშო. სასტუმრო ქორთიარდ მერიოდში გამართული კავკასიისა და ცენტრალური აზიის რეგიონული ეკონომიკური მიმოხილვის პრეზენტაციაზე. საქართველოს ეროვნული ბანკი რეგიონში ერთ-ერთი საუკეთესო ბანკია. ის საკმაოდ კარგად ახორციელებს საბანკო სექტორის რეგულირებას და ზედამხედველობას. ასევე ეროვნული ბანკი საკმაოდ აქტიურია ქვეყანაში ფინანსური სექტორის სტაბილურობის მიღწევის გზაზე. საერთაშორისო სავალუტო ფონდი მთავრობას კერძო სექტორთან პირდაპირ შეთანხმების დადების შეზღუდვას თხოვს. ფონდის მუდმივი წარმომადგენელი ამბობს, რომ მსგავსი შეთანხმებები კონკრეტულ გარემოს ზღუდავს. კითხვაზე, უნდა ტარდებოდეს თუ არა აუქციონები საჯარო და კერძო პარტნიორობით განხორციელებულ პროექტებზე, პეშო პირდაპირ პასუხისაგან თავს იკავებს, თუმცა აღნიშნავს, რომ მთავრობამ ისეთი მექანიზმი უნდა გამოიყენოს, რომელიც სხვა კომპანიებს კონკურენციას არ შეუზღუდავს, მთავრობამ კი პირდაპირ ხელშეკრულებები მხოლოდ გამონაკლისის შემთხვევებში უნდა გამოიყენოს. ჩვენ ვეთანხმებით კერძო საჯარო პარტნიორობის შესახებ კანონს. ის საკმაოდ კარგ გათვლებს გვთავაზობს მსგავსი პროექტებიდან მომავალ ფისკალურ რისკებთან დაკავშირებით. არის საკმაოდ მკაფიო განმარტება სხვადასხვა საკითხებზე. ის ასევე ზრდის ფინანსთა სამინისტროს ხელმისაწვდომობას პროექტების შეფასებაზე. რაც შეეხება მეორად რეგულირებას, ჩვენ გვსურს ვიხილოთ პირდაპირ შეთანხმებების შემცირება. პირდაპირ შეთანხმება დგება მთავრობასა და კერძო კომპანიას შორის, კონკურენტული ატმოსფერო კი უკან რჩება. საუბარია კონკრეტულ პროექტებზე, რომელიც კერძო და საჯარო თანამშრომლობით დგება. ჩვენ გვინდა უფრო კონკრეტული განმარტება ამ პირდაპირ შეთანხმებების. ისინი უნდა არსებობდეს მხოლოდ უკიდურესად გამონაკლის შემთხვევებში.
ყველაზე დიდი რისკი იქნება საპენსიო რეფორმამ სულ რომ არ განხორციელდეს, ამბობს სოსოფ ხაკაძე. მისი თქმით, 5 წლის განმავლობაში საპენსიო დანაზოგების მხოლოდ ქართულ აქტივებში განთავსების დათმაზე მოლაპარაკებები მთავრობასთან გრძელდება. მიიჩნევს, რომ თუ საქართველოში ამოიწურება თანხების დაბანდების რესურსი, ქვეყნის ფარგლებს გარეთ არსებული ინსტრუმენტები უნდა იყოს გამოყენებული. მან ასევე გუშინდელ შეხვედრაზე აღნიშნა, რომ ფონდში თითოეულ თანამშრომელზე 2%-იანი შენატანის დავალდებულებით ხარჯის მნიშვნელოვან ზრდის პრობლემას ვერ ხედავს. განცხადება საპენსიო რეფორმასთან დაკავშირებით ასოციაციაში გამართული შეხვედრის შემდეგ გააკეთა TBC ბანკის გენერალურმა დირექტორმაც. სხვადასხვა შენიშვნა და არის მზაობა ქვეყნის ხელისუფლების მხრიდან რომ გაითვალისწინოს ჩვენი საბოლოო შენიშვნები, როგორ იქნება დანიშნული სანქციო საბჭოს წევრები, როგორ მოხდება თანხების გარკვევა, განკარგვა, იყო ხარჯებთან დაკავშირებული საკითხები. ძალიან ისეთი პროფესიული და იმ საკითხები დავაყენეთ, რომელიც ჩვენი ასოციაციის წიაღში ჩვენმა კომპანიებმა ჩვენ მსჯელობის შედეგად წარმოიქმნა ეს შეკითხვები, დავაყენეთ და თითქმის ყველა შენიშვნაზე მივიღეთ თანხმობა ხელისუფლების მხრიდან. შენიშვნები არ ყო, უბრალოდ კითხვა პასუხის რეჟიმი იყო, უფრო განმარტებებს დავარქვევდი ამას ყველაფერს, ანუ საუბარი იყო როგორც გითხარით, როგორ მოხდება განთავსება, რომელი ვალუტებში ხომ არ არის რამე შეზღუდვა, თლიანად თქვა იქ, როდესაც სავალო ფასიან ქაღალდებზეა საუბარი, ხომ არ არის საჭირო იმისაც, რომ განიმარტოს ცალკე, რამდენი უნდა იყოს კერძო, რამდენი უნდა იყოს სახელმწიფო. უბრალოდ მე ვფიქრობ, რომ იყო საკმაოდ საინტერესო ღია განხილვა, კომენტარები იყო მთავრობის წარმომადგენლებისა, რომ ისინი ჩაინიშნავენ ამას, შეიძლება თქვა გააზრება მოხდეს თავიდან და მე ვფიქრობ, მოკლე პერიოდში კიდევ დამატებით შეხვედრა გვექნება. ბიზნეს მედია საქართველოს გუნდმა საპენსიო რეფორმასთან დაკავშირებით სადაზღვეო სექტორის შეფასებებიც მოისმინა. კონკურენცია კი არ იქნება, თუ ესე წავიდა რეფორმა როგორც არის დაგეგმილი, პირიქით ურთიერთდახმარება იქნება და ეს ორი რეფორმა ჩვენს დაეხმარება. რას გულისხმობ? თქვენ იცით რომ მხოლოდ 40 წლისევით დაქირავებულებს არის სავალდებულო საპენსიო რეფორმაში ჩართვა, თვით დასაქმებულები რჩება მაგალითად 1 მილიონი ადამიანი, რომელთა მოზიდვა ძალიან მნიშვნელოვანია და მიახედავ კერძო სადაზღვეო კომპანიების როლს ძალიან მნიშვნელოვანს, იმიტომ რომ შეუძლიათ მათ აწარმოონ გაყიდვები და ეს ადამიანები მოიცვან, ასევე მაღალ შემოსავლიანები, როგორც იცით, თავისუფლდებიან ვალდებულებისგან საპენსიო ფონდებში გაწევრიანების სახელმწიფოსთან, ესეც კერძო სადაზღვეო კომპანიების ბაზრად დარჩება და ვფიქრობ, ეს რეფორმა ძალიან წაადგება ქვეყანას, თუ კერძო სადაზღვეო კომპანიები ჩაერთვებიან. მათ შორის ჩვენ გვექნება შესაძლებლობა სიცოცხლის დაზღვევის კომპონენტით შევავსოთ ეს დანაზოგი და იმ შემთხვევაში, თუ ადამიანმა ვერ მიაღწია საპენსიო საქმეს, უფრო ადრე გარდაიცვალა, მისმა მემკვიდრეებმა მიიღონ ის თანხა, რასაც ის დააგროვებდა, რომ ეცოცხლა საპენსიო ასაკამ. თანაინვესტირების ფონდი პროექტებს ახორციელებს ენერგეტიკის მიმართულებით. ამ ეტაპზე მიმდინარეობს მტკვარი ჰესის და ონის კასკადის მშენებლობა. შესაძლებლობის გამო დავსვით კითხვა, რამდენად არის შესაძლებელი თანაინვესტირების ფონდი შევიდეს მზის და ქარის ენერგიის წარმოებაში. შეგვიძლია მოვისმინოთ ირაკლი ქარსლაძის პასუხიც. სხვადასხვა პროექტებს ვიხილავ ჩვენ როგორც ენერგეტიკაში, ასევე დანარჩენ სხვა მიმართულებებში, იგივე სოფლის მეურნეობაში. ნამდვილად ვერაფერს ვერ გამოურიცხავ, მაგრამ ამ მომენტისათვის მიმდინარე მსგავსი ალტერნატიული ენერგიების თვალსაზრისითაც ან მზის და ქარის ენერგიაზე ასეთი პროექტი ამ მომენტისათვის ჩვენთან არ არის. ეს შეხება კიდევ ერთ პროექტს, რომელიც თანაინვესტირების ფონდს აქვს დაანონსებული. საუბარია განმუხურში სასტუმროს მშენებლობაზე. როგორც ჩანს, სამშენებლო სამუშაოები აქ ჯერ არ დაწყებულა, თუმცა გეგმაშია 5 ვარსკვლავიანი სასტუმროს პროექტში 60 მილიონი დოლარის ინვესტიციის ჩადება. ვითვალისწინებთ იმ გამორჩეულ კლიმატურ პირობებს, ვითვალისწინებთ მდებარეობას და სხვა უპირატესობებს და ამაზე დაყნობით ვითარდება ეს კონცეფცია და შესაბამისად სამუშაოებიც, როგორც კი ჩვენ გვექნება საკმარისი საშუალება გულისხმობ დიზაინის და პროექტირების თვალსაზრისით, იმიტომ რომ აქ არქიტექტურულ პროექტზეა საუბარი, საინჟინრო პროექტზეა საუბარი, ფასადების პროექტზეა საუბარი. კონკურენციის სააგენტოს ხელმძღვანელმა ბიზნეს მედია საქართველოსთან შეფასე ლიბოს საჩივართან დაკავშირებით პირველი სატელევიზიო კომენტარი გააკეთა. ნოდარ ხადური ამბობს, რომ საკითხთან დაკავშირებით მისმა უწყებამ უკვე მიმართა ბათუმის მერიას, თუმცა მუნიციპალური უწყებიდან პასუხი ჯერჯერობით მიღებული არ აქვთ. ჩვენ მივმართეთ ბათუმის მერიას იმისათვის, რათა შედარებით უფრო ღია
მუშაობის პრინციპები დაამკვიდროს. მოგეხსენებათ ახლა არჩევნები დასრულდა და ალბათ ჩვენ გავაგრძელებთ მუშაობას ბათუმის ახლად არჩეულ მერთან და საკრებულოსთან. კონკურენციის სააგენტო თამბაქოს ბაზრის ხელახალ კვლევას აწარმოებს. სააგენტოს შარშანდელი კვლევით, რომელიც 4 თვეს იხებოდა, ბაზარზე არაკონკურენტული მდგომარეობა არ ფიქსირდებოდა. საქალაქო სასამართლომ კი განსხვავებული განაჩენი გამოიტანა. კერძოდ, თამბაქოს მწარმოებელი ორი საერთაშორისო ბრენდი 90 და 100 მილიონი ლარით იყო დაჯარიმებული. მოგვიანებით გადაწყვეტილება სააპელაციო სასამართლომ გააბათილა, საინტერესო იქნება კონკურენციის სააგენტოს ხელახალი დასკვნა ამ საკითხთან დაკავშირებით. თქვენ იცით რომ ჩვენ გარკვეული შუალედური დასკვნა ქონდა გაკეთებული, მაგრამ იმის გამო რომ ის არ ასახავდა სრულად განვლილ პერიოდს, მივიღე გადაწყვეტილება რომ გაგვეგრძელება ვინაკვლევები, ამ წუთასაც ჩვენ ვაგრძელებთ კვლევას, ინფორმაციას ვღებულობთ შესაბამის სამსახურებისაგან და ასევე მეწარმე სუბიექტებისაგან და ჩვენ ვფიქრობთ რომ ალბათ წლის ბოლოსათვის დავასრულებთ ანალიზს და მომავალ წლის დასაწყისში უკვე სრულად წარმოვადგენთ ინფორმაციას იმის შესახებ თუ რა ხდება თამბაქოს ბაზარზე. ოქტომბერში საქართველოში ბენზინის და დიზელის საწვავის იმპორტმა 97,000 ტონას გადააჭარბა, რაც დაახლოებით 12,4 ტონით ნაკლებია სექტემბრისთვის მაჩვენებელთან შედარებით და 18,500 ტონით ნაკლებია გასული წლის ოქტომბრისთვის მაჩვენებელზე. ნავთობიმპორტიერთა კავშირის ინფორმაციით, ქვეყნების მიხედვით 2017 წლის ოქტომბრის თვეში ბენზინის და დიზელის საწვავის იმპორტის ყველაზე დიდი მოცულობა რუმინეთიდან არის განხორციელებული 29,000-მდე ტონა და მთელი იმპორტის 29,7% შეადგენს. მას მოჰყვება რუსეთი, აზერბაიჯანი, თურქმენეთი, ბულგარეთი, საბერძნეთი და ასე შემდეგ. ეს ბიზნეს სიახლეების ამბები იყო. წინ გოლდება კიდევ არაერთი საინტერესო სიახლე. უკვე სტუმრებთან ერთად და დარწმუნებული ვარ, რომ ბევრ საინტერესო ამბავს მოვისმენთ. 2018 წლის ეროვნულ გამოცდებზე ვისაუბრებთ და უკვე სტუმარს გიორგი წარმოგვიდგენს. საუბარი გვექნება აბსოლუტურად განსხვავებულ ფორმატზე, უკაცრავად რომელიცაც აბიტურიენტებს უნარების გამოცდის ჩაბარება მოუწევთ, ვერბალურ ნაწილში ანალოგიები, როგორც ცალკე დავალება უქმდება და ის წაკითხulis გააზრებას დაემატება. ცვლილებები ასევე შედის ქართული ენისა და ლიტერატურის გამოცდაში, სადაც არგუმენტირებული ესე მაქსიმალური 20 ქულის ნაცვლად უკაცრავად შეფასდება 24 ქულით. რატომ გახდა ცვლილებები საჭირო და მოდი ცოტა უფრო იდეაში ვთქვა დეტალურად რა იცვლება 2018 წლის გამოცდებზე. ამას დაზუსტებით გვეთქვის სოფო დოლიძე, იგი ზოგადი უნარების ჯგუფის ხელმძღვანელი გახლავთ და მე მას მივესალმები. დილამშვიდობის. დილამშვიდობის და მივესალმები ჩვენს აბიტურიენტებს. გუშინ წინდელის მერევს ვცდილობთ გარკვევას და მიხარია რომ თქვენთან ერთად ხსნით ამ თემას. ხსნით თემას სოფო მოდი რითი ჯერ მინდა ვისაუბროთ რა იცვლება და შემდგომ თუ შეიძლება არგუმენტაცია, არც იმას მალავრო დღევანდელი ჩვენი საუბარი მხოლოდ დასაწყისი იქნება ამ თემაზე საუბრისა და იმედია კარგი დისკუსიაც გამოგვივა. რა თქმა უნდა, იმედია აბიტურიენტები მაქსიმალურად ვრცლად შეიტყობენ ამ სიახლის შესახებ, თქვენი თუ სხვა გადაცემებიდან, ასევე ჩვენს ვებგვერდზე ვცდილობთ რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია განვათავსოთ ყველა იმ სიახლის შესახებ, რომელსაც ვთავაზობთ აბიტურიენტებს ყოველწლიურად და მათ შორის ახლა 2018 წლისთვის. ზოგადი უნარების სიახლით დავიწყებ, ზოგად უნარებში სიახლე გვაქვს, თუმცა არც ისე მასშტაბური, ეს სიახლე ვერბალურ ნაწილს შეეხება და კერძოდ ერთ კონკრეტულ ბლოკს დავალებების, ეს ერთ ანალოგიების ტიპის დავალებები. ანალოგიების ტიპის დავლებები რჩება ტესტში, აბიტურიენტებს ისინი ძალიან მოსწონს, ამიტომ მინდა მათ ვუთხრა რომ ისინი იქნება ტესტში კვლავ, თუმცა ცალკე ბლოკის სახით არ იქნება წარმოდგენილი, არამედ წაკითხული ტექსტის გააზრების ბლოკს დაუკავშირდება. რას ნიშნავს ახლა დაუკავშირდება წაკითხული ტექსტის გააზრების ბლოკს? ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ანალოგიებს ავაგებთ იმ სიტყვებზე, რომლებიც ტექსტში გვაქვს მოცემული, როგორც აბიტურიენტებს მოიხსენებათ და იმედი მაქვს რომ ამ პერიოდში უკვე იცნობენ ზოგადი უნარების ტესტის სტრუქტურას. ტესტში ანალოგიების ტიპის დავლებები იყო წარმოდგენილი სიტყვათა წყვილების სახით, ან ერთი სიტყვა იყო დაკავშირებული ხუთ სავარაუდო პასუხთან დასაკავშირებელი უფრო სწორად. შესაბამისად, ჩვენ ამჟამადაც სწორედ ამავე ფორმატის ანალოგიები გვექნება, უბრალოდ ეს სიტყვები, რომლებზეც ანალოგიები არის აგებული, იქნება ტექსტიდან აღებული. რატომ? იმიტომ, რომ აბიტურიენტებს გვინდა კიდევ უფრო მეტად უნარებზე ორიენტირებული შეფასება შევთავაზოთ.
მათ შეეძლებათ დაიხმარონ ტექსტი იმ შემთხვევაში თუ კი ამა თუ იმ სიტყვის მნიშვნელობა არ იციან. ეს ამარტივებს თქვენი გადამოსახედიდან ამ დავალების შესრულებას თუ ართულებს? სავარაუდოდ ეხიდება ეხმარება. იმ აბიტურიენტებისთვის, რომლებიც წაკითხulis გაზრებას წარმატებით ართმევენ თავს, ნამდვილად გამარტივებს საქმეს, იმიტომ რომ თუ კი აბიტურიენტს არ ეცოდინება სიტყვის მნიშვნელობა, მას შეიძლება ტექსტის თვითონ კონტექსტის წინადადების დახმარება. აქ უფრო მეტს ქონდა პრობლემა, ხო? პრობლემას ვერ ვიტყვი ზოგადად ჩვენს აბიტურიენტებს, როგორც სტატისტიკური მონაცემის ანალიზის საფუძველზე შეგვიძლია ვივარაუდოთ მხოლოდ, ეს ვარაუდია, თუმცა დაკურების საფუძველზე როგორ მუშაობენ აბიტურიენტები ტესტზე ესეც შეყარდება ეს ვარაუდი. წაკითხული ტექსტის გაზრების ნაწილს ზოგჯერ აბიტურიენტები თავს არიდებდნენ. არ უყვართ ვრცელი ტექსტების წაკითხვა, ზოგიერთს, მხოლოდ ზოგიერთს ეს უნდა აღინიშნოს, რომ ეს ყველას რა თქმა უნდა არის ეროვნული გამოცდები ტარდება და ფიქრობ რომ სტატისტიკა უკვე უნდა არსებობდეს ამასთან დაკავშირებით. რადგანაც ეს ნაწილი არის ტექსტში და რადგანაც ეს ნაწილი კიდევ უფრო ასე ვთქვათ მეტ მოცულობას იკავებს ტესტისა, ეს სწორედ იმის მანიშნებელია, რომ ის ძალიან კარგად აფასებს იმონარებს, რომლებიც აუცილებელია მერე უკვე უმაღლეს სასწავლებელში სწავლის გასაგრძელებლად, იმიტომ რომ თუ დავაკვირდებით სტუდენტები რას აკეთებენ ახალი ცოდნის შეძენის პროცესში, კითხულობენ სახელმძღვანელოებს, სტატიებს ეცნობენ სამეცნიეროს, ასე იძენენ ახალ ცოდნას, ანალიზებენ ახალ ინფორმაციას, გაიაზრებენ. ეს არის მთავარი, რასაც ისინი აკეთებენ უმაღლეს სასწავლებელში და სწორედ ამ უნარებს აფასებს წაკითხული ტექსტის გააზრება. ამიტომ ამაზე მეტი აქცენტის გადატანა და ამასთან ანალოგიების დაკავშირება, ანუ წაკითხული ტექსტის გააზრების წილის გაზრდა კიდევ უფრო ზუსტად შეაფასებს იმ უნარებს, რომლებიც აუცილებელია უმაღლეს სასწავლებელში. ეს ანალოგიებთან დაკავშირებით. შემდეგი, დიახ. ეს ცვლილება გამოიწვევს ოდნავ რაოდენობის გაზრდას ლოგიკის ბლოკის, ანუ ჩვენი ვერბალური ნაწილი კიდევ უფრო მეტად ლოგიკურ მსჯელობაზე აქცენტირებული ხდება. მეტ აქცენტს აკეთებს უფრო სწორად. ლოგიკის ბლოკი გაიზრდება, შეიძლება 2 ან 4 დავალებით გაიზარდოს, თუმცა ჩვენ ვპირდებით აბიტურიენტებს, რომ ეს დავალებები ფორმატის თვალსაზრისით იქნება ძალიან სხარტი, ლაკონური, მოკლედ ფორმულირებული, რომ ამან არ წაიღოს ბევრი დრო დავალების წაკითხვის პროცესში. მოცულობაც ხო, იმიტომ რომ ტესტისთვის განკუთვნილი დრო არ იცვლება, შესაბამისად, ჩვენ არ გვინდა რომ დრო წავართვათ აბიტურიენტებს, ასე ვთქვათ, ჩვენ ძალიან მოკლედ ლაკონურად ფორმულირებთ. რატომ გადაწყვეტეთ საერთოდ ამ ცვლილებების შეტანა? უკავშირდებოდა თუ არა ეს იგივე განვლილი პერიოდის სტატისტიკის გაანალიზებას, წინა წლების შედეგებს და რა შეგიძლიათ გითხრათ უნარებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მე მახსოვს, როდესაც თავიდან უნარები შემოვიდა როგორც საგამოსტო. მორჩეთ თვითონ რა ცვლილებებია, მორჩით ხო? უნარებში რა ცვლილებებია? მორჩით. ანუ თავიდან იყო კითხვები იმასთან დაკავშირებით, ანუ საერთოდ ანუ ბევრს საინტერესო როგორ შეიძლება ვისწავლოთ, რაღაცა მზადება იყო ამ უნარებისათვის, სპეციალურად რეპეტიტორებთან დადიოდნენ. თქვენ რატომ გადაწყვეტეთ რომ წელს ეს ცვლილება შეკეტანეთ? მზადება არის ეხლაც რეპეტიტორებთან დადიოდნენ. აუცილებლად რა თქმა უნდა ეს. კი, ჩვენ ყოველთვის ვამბობთ რომ უნარების ტესტისთვის სპეციფიკური წვრთნა და ვარჯიში არაფრის მომტანი არ არის. რა თქმა უნდა მომზადება გამოცდისთვის, ნებისმიერი გამოცდისთვის აუცილებელია, მაგრამ ეს მომზადება უნდა გულისხმობდეს ტესტის სტრუქტურის გაცნობას, ინსტრუქციების გაცნობას, რა უნდა გავაკეთო თითოეული დავალების შემთხვევაში, როგორ უნდა ვიმუშაო ტესტთან, ეს ძალიან კარგად უნდა ვიცოდე, რა თქმა უნდა. უნდა მოვსინჯო ჩემი თავი, შევასრულო სუმცირე ერთი ტესტი. მე მაინტერესებს მარტივად იყო თუ არა იგივე ვთქვათ არგუმენტით გამყარებული თქვენთან სამუშაო ჯგუფში უნარების ტესტებში ცვლილება, რაც მათემატიკის შემთხვევაში თქვა, ანუ ტესტი გაამარტივეთ იმისათვის რომ დაძლევადი ყოფილიყო თუ რა, აი რატო შეცვალა? არა, იცით რა არის, ჩვენ ყოველთვის როდესაც რაიმე ცვლილებას ვთავაზობთ, აბიტურიენტებს ვთავაზობთ აუცილებლად რაღაცის საფუძველზე და თან რაღაც მიზნით. მიზანი, როგორც გითხარით, არის კიდევ უფრო მეტი აქცენტი უნარებსა და მსჯელობაზე, რაც არის ამ ტესტის ძირითადი დანიშნულება და ტესტის გაუმჯობესება, მე ვფიქრობ, ძალიან საინტერესო იქნება ახლა ჩვენი აბიტურიენტებისთვის. რაც შეეხება მიზეზებს, მიზეზები რამდენიმეა. ერთი, როგორც გითხარით, ჩვენ გვინდა კიდევ უფრო მეტად აბიტურიენტების მოტივირება წაკითხulis გააზრების ნაწილზე იმუშაონ, იმიტომ რომ ეს ნაწილი სწორედ საუკეთესოდ აფასებს მათ უნარებს, ანუ დავალებების რაოდენობის გაზრდით ამ ბლოკისთვის, ახლა უკვე წაკითხulis გააზრების 2 ტექსტთან დაკავშირებით 20 დავალება იქნება ვერბალურ ნაწილში, ამიტომ აბიტურიენტებს ვურჩევთ, რომ აუცილებლად წაიკითხონ ტექსტები, ეს мотиваცია იქნება მათთვის, რომ რაც შეიძლება მეტი დავალება წაკითხulis გააზრებასთან დაკავშირებით შეასრულონ, ეს ერთი. გარდა ამისა, ჩვენ გვქონდა, მაგრამ ეს სტატისტიკური მონაცემებს არ ეფუძნება, ეს ეფუძნება აბიტურიენტებთან არაერთ შეხვედრას, რომელსაც ვატარებთ წლების განმავლობაში და გვაქვს სამწუხაროდ ესეთი ინფორმაცია, რომ აბიტურიენტები ზოგი ნაწილი, რა თქმა უნდა, არასწორი სტრატეგიით უდგება ამ ტესტს. ეს ტესტი არის უნარების ტესტი, აზროვნებაზე ორიენტირებული ტესტი და ძალიან ბევრი სწორედ ანალოგიების ბლოკისთვის სიტყვების დაზეპირებას ცდილობს, მაგალითად ზოგიერთი ლექსიკონიდან, არც ეს მათი ინიციატივა თუ მათი დამხმარე
ხმარი ადამიანების ზოგიერთი ლექსიკონიდან პირდაპირ იზეპირებენ თქვა უცხო სიტყვებს არა ლექსიკონიდან იზეპირება ამ ტესტისათვის სწორედ ეს მინდოდა და მე თქვა ამ ტესტისთვის უცხო სიტყვათა ლექსიკონიდან სიტყვების დაზეპირება არ გამოგვადგება ამ ტესტისთვის გვჭირდება ბევრი კითხვა ჩვენი კითხვის უნარის უკეთ განვითარება. ამიტომ ჩვენს გააზრებაზე აქცენტს აკეთებს კიდევ ფართო თემა არის რამდენი შეიძლება გამოცდისათვის იყოს მხოლოდ საკითხulis გააზრებისათვის ორიენტირი და არა რეალურად სხვა სასწავლო პროგრამები უზრუნველყოფდნენ იმას რომ მათ სასწავლო ნაწილში ქონდეთ მნიშვნელოვანი ტექსტები წასაკითხი და გასაზრდელი. მათემატიკაზე მინდა გადავიდეთ სანამ ჩვენი დრო ამოიწურება. იყო ასეთი ფრაზა ნათქვამი და პრინციპში შარშანდებმა ამზაფხულის შედეგებმა აჩვენა რომ მათემატიკაში საშუალო ხულა იყო ძალიან დაბალი. კრიტიკულად დაბალი ჩემს გარშემო თუ კი რამე მომისმენია იყო აი ისეთი ქულები რომ როცა ვადარებდი წინა წლების მონაცემს მათ შორის ჩემს გამოშვების ნაწილს ვერაფრით ვერ გავიგე რანაირად შეიძლებოდა ტესტებს ასეთი შედეგები ეჩვენებინა საბოლოო ჯამში. ამან განაპირობა ის რომ ტესტს ამარტივებ და რამდენად არის გამოსავალი როდესაც ტესტი მარტივდება წინა წლის შედეგებიდან გამომდინარე. გაჩნიერისთვის არის გამოსავალი. თუ ჩვენ ვლაპარაკობთ რომ ამით მათემატიკის სწავლის დონეს ან ცოდნის დონეს გავზრდეთ, რა თქმა უნდა ეს გამოსავალი არ არის. ეს არის ჩვენი ზოგადი პრობლემა მათემატიკაში როგორც საერთაშორისო კვლევები აჩვენებს მე-4 და მე-8 კლასში ან 15 წლის მოსწავლეებთან რომელიც ჩატარდა და ციკლურად ტარდება ჩვენი ცენტრის მიერ ჩვენ მონაწილეობთ ამ საერთაშორისო კვლევებში გვიჩვენებს რომ ძალიან მძიმე შედეგები გვაქვს მათემატიკაში ზოგადი უნარების ტესტის მათემატიკური ნაწილი წლიდან წლამდე ოდნავ რთულდება და ასევე ეს თუ შევდამთავროთ ხო და ასევე მათემატიკის ტესტიც რთულდება ანუ ლოგიკური სურათია მათემატიკაც ცუდად ვიცით ზოგადად მაგრამ ჩვენი გამოცდა არის სასელექციო გამოცდა ჩვენ და შევარჩიოთ აბიტურიენტები უმაღლესი სასწავლებლებისთვის და უნდა შევარჩიოთ იმ ადამიანებისგან, ვინც ყავს ჩვენ ვერ მოვიყვანთ აბიტურიენტებს ფინეთიდან, ჩვენ ყავს ჩვენი აბიტურიენტები, სხვა შორის ძალიან კარგებით და თუ მათი რაოდენობა არც თუ ისე ცოტა, იმიტომ რომ სუმცირე 2-3-მა მათემატიკაში სხვა არის გადალახა და ძალიან მაღალი ქულებით მიიღო გარკვეულმა ნაწილმა, ამიტომ ჩვენ უნდა მოვარგოთ ტესტი, სასელექციო ტესტი უნდა იყოს მორგებული პოპულაციაზე, ჩვენ უნდა შევარჩიოთ აბიტურიენტები უმაღლესი სასწავლებლებისთვის. ამ ცვლილებით ჩვენ ამას დიდად ცვლილებას ვერც დავარქმევთ, იცით, უბრალოდ მარტივი დავალებების ბლოკი შედარებით გაიზრდება, ეს ნიშნავს, რომ ჩვენ ამით გვინდა უფრო მეტად აბიტურიენტების მოტივირება არ თქვენ უარი მათემატიკაზე და აირჩიონ მათემატიკა როგორც მე-4 არჩევითი გამოცდა. ანუ ზღვარ გადალახული აბიტურიენტების რაოდენობა ელემენტარულად იყოს უფრო მეტი, ვიდრე ვთქვათ გასული წლის შედეგებით. მაგრამ თუ უნარებზე ვირჩევთ ასეთ სტრატეგიას, ისევ მინდა იმას დავუბრუნდე, რომ წაკითხulis გააზრებასთან დაკავშირებით რომ მეტი ვთქვათ სამუშაო გქონდეთ, ამიტომ ამ ნაწილს ვზრდით. მათემატიკაში რატომ ავირჩიეთ განსხვავებული სტრატეგია, რომ გავზარდოთ ისეთი დავალებების რაოდენობა, რომელიც უფრო მარტივი არის შედარებით ვიდრე სხვა და ჩვენ არასწორ შედარებას ვაკეთებთ ახლა წაკითხulis გააზრების ბლოკის გაზრდა არ ნიშნავს რთული დავალებების გაზრდას. არა, მაგრამ ის სადაც ვთქვათ პრობლემა იყო ნაწილი აბიტურიენტებისათვის, იმას ვახალისებთ, რომ აქ ეს როგორ ვთქვათ, ამოქაჩონა, ასე ვთქვათ. ეცით რა ჩვენ გვინდა ორივე შემთხვევაში დავეხმაროთ აბიტურიენტებს, პირველ შემთხვევაში წაკითხulis გააზრების ბლოკში ანალოგიების გატანა ნიშნავს, რომ მათ შეეძლებათ უფრო მეტი გააკეთონ თავისი უნარების საფუძველზე. თუ მათ არ აქვთ სიტყვის ცოდნა, მათ შეუძლიათ დაიხმარონ თავიანთი უნარები. იმისთვის რომ კონტექსტიდან ამოიცნონ სიტყვის მნიშვნელობა. ასევე გვინდა მათემატიკის შემთხვევაში დავეხმაროთ ადამიანებს, წავახალისოთ ისინი ისწავლონ მათემატიკა. ჩვენ ორივე შემთხვევაში ქართული ენის ლიტერატურის შემთხვევაში სადაც არგუმენტირებაზე მეტი აქცენტი გადადის, გვინდა დავეხმაროთ აბიტურიენტებს კრიტიკულად იაზროვნონ. ეს არის ჩვენი იმედი მაქვს განათლების სისტემის მიმართულება, რომ ჩვენ ვიაზროვნოთ, ვიფიქროთ, არ ვიყოთ ორიენტირებული მეხსიერებაზე, არ ვიყოთ ორიენტირებული დაზეპირებაზე, არამედ რაც შეება მეტად გააზრებაზე და ინფორმაციის გადამუშავებაზე და მსჯელობაზე. თქვენი რეპლიკა ბუდიში გიორგი ვიცი რომ ძალიან მონოპოლისტად ვიქეცი, მაგრამ თქვენი რეპლიკა იმედი მაქვს, რომ განათლების სისტემა ამაზე არის ორიენტირებული. ეს ნიშნავს, რომ გამოცდების ეროვნული ცენტრი მხოლოდ მიღებული სტატისტიკით იღებს გადაწყვეტილებას პროგრამების შედგენისას და არა განათლების სამინისტროსთან სასწავლო პროგრამების კონსულტაციაში. არავითარ შემთხვევაში ჩვენ სხვა სტატისტიკის ვერაფრით ვერ დავეყრდნობით სტატისტიკური მონაცემები არაფრით არ გვეტყვის იმას ჩვენი განათლების სისტემა არის თუ არა აქეთ მიმართული, ეს არასწორი ინტერპრეტაცია იქნება. ჩვენ იმედი მაქვს ნიშნავს რომ ჩვენ იმისათვის რომ მთელი სისტემა გქონდეს გააზრებაზე ორიენტირებული და უნარების გამოვლენაზე ორიენტირებული ნიშნავს რომ ამისათვის უნდა გქონდეს შესაბამისი ეროვნული სასწავლო გეგმა შესაბამისი სახელმწიფო შესაბამისი მასწავლებელი ამიტომ ვამბობ იმედი მაქვს რომ ან ბევრი რამ არის ამ სისტემაში ჩართული ძალიან კომპლექსური სისტემა და ყველა კომპონენტმა ერთიანად უნდა იმუშაოს უნარების განვითარებისთვის მარტო გამოცდა მერწმუნე თამაში ვერ გააკეთებს. სოფო უკან მინდა დავუბრუნდეთ, მიუხედავად იმისა, რომ ეს ცვლილებები დგება,
შევეშვათ ახლა მსჯელობას, რა მე მგონია რომ მაინც მნიშვნელოვანია დრო საერთო ჯამში არ იცვლება. არა, დრო და დავალების რაოდენობა არ იცვლება. ამას ხო არ იქნება აბიტურიენტებისთვის რაიმე აღსანიშნავი გულისხმობ რო ხელშესახები, ანუ პრობლემატური საიმისოთ რომ მაინც ცვლილებები ახლა ტარდება, რომლის მაქსიმალურ პოპულარიზაციას ჩვენც გავაკეთებთ, რომ მივაწოდოთ მათ ეს ინფორმაცია, თუ არა და ნახავენ თქვენს ვებზე დაწუნებული ვარ დაზუსტებით ყველაფერს, ეს ხო არ შეუქმნით მათ მეტ დისკომფორტს. ანუ გამომდინარე იქიდან რომ მაინც ემატება. ემატება არა, დავალებების რაოდენობა იგივე რჩება, იცვლება, მოდი ასე ვთქვათ, ემატება ლოგიკის ბლოკს, ის რაც მოაკლდა ანალოგიების ბლოკს და ეს იქნება მხოლოდ 2 ან მაქსიმუმ 4 დავალება. შესაბამისად დრო ამ ყველაფრისთვის ნამდვილად არ არის იმდენი, რომ ჩვენ სპეციალურად ამისთვის დავამატოთ საგამოსო დროს რაიმე და ისევ ვიმეორებ, ეს მინდა ძალიან კარგად გაითვალისწინოთ ჩვენ აბიტურიენტებმა, რომ ის დავალებები, რომელსაც ჩვენ ლოგიკის ბლოკს დავამატებთ, იქნება ძალიან ცხარდად, მოკლედ და ლაკონურად ფორმულირებული, რომ კითხვის დავალების წაკითხვისთვის საჭირო დრო არ წაიღოს ამან თუ არა ჩვენ არავითარ შემთხვევაში არ უნდა ვთქვათ რომ ანალოგიები ყოველთვის უფრო ადვილი შესაძლებელია ვიდრე ლოგიკური დავალებები ეს მცდარდებულება იქნება ზოგიერთი ლოგიკა ბევრად უფრო ადვილი შესაძლებელია ვიდრე ზოგიერთი ანალოგია ხო მაგრამ წაკითხვისთვის საჭირო დრო არ უნდა გაიზარდოს და სწორედ ამას შევეცდებით ჩვენ აქ ისევ ვამბობ ლაპარაკი მხოლოდ 2 ან მაქსიმუმ 4 დავალებაზე ეს საინტერესო იყო ძალიან მადლობა სოფოდოლიძეს სტუმრობისთვის იგი ზოგადი უნარების ჯგუფის ხელმძღვანელია. მადლობა ძალიან საინტერესო საუბრისთვის, რომელსაც როგორც დავაანონსე, აუცილებლად გავაგრძელებთ. ვიდრე გავაცილებთ სტუმარს, მოკლე რეკლამა და სულ მალე დაგიბრუნდებით ახალი თემებით. დიდი მადლობა. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. საქმიანი დილის ეთერში ვაჭყონიას რუბრიკის დრო დღეს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის პრეზიდენტი კომპანია ლორგოს დამფუძნებელს ნოდარ სტეფანიშვილს მასპინძლობს, თუმცა დაარწმუნებულია, რომ თემების მრავალფეროვნება ძალიან ბევრს დაინტერესებს. დილა მშვიდობის მივესალმები შენ სტუმარს. დილა მშვიდობის. წარმატებულ ეთერს გისურვებ. დილა მშვიდობის პირველი ყოვლისა სრულად საქართველოს საქმიან ქართველებს, რაც უფრო მეტი საქმიანი ადამიანი მინდა უსურვო ჩვენს ქვეყანას და ბევრი წარმატებული ადამიანი ბიზნესში. ისეთი წარმატებული ადამიანები სულ მცირე, როგორიც არის ბატონი ნოდარი, კომპანია ლორგოს დამფუძნებელი, საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის წევრი კომპანია და პირდაპირ გადმოვალ კითხვით. კომპანია ლორგო თვითონ სახელწოდება საიდან მოდის ძალიან საინტერესო. მოგესალმებით ბატონოებო, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. რაც შეეხება კომპანია ლორგოს, კომპანია ლორგო დაარსდა 17 წელს უკან. ეს არის საკმაოდ ბიზნესისთვის ეს რთულ პერიოდში. განსაკუთრებით დისტრიბუციისთვის. განსაკუთრებით მაშინ იდგმებოდა პირველი ნაბიჯები დისტრიბუციაში. რაც შეეხება თვითონ დასახელებას, მე მყავს პარტნიორი
პარტნიორები, რომლებიც არიან რაჭველები და ლორგო არის ერთ-ერთი ადგილი, ულამაზესი ადგილი რაჭაში, სადაც არაჩვეულებრივი ცივი წყალია, სადაც ჩვენ ხშირად ხვდებოდით ერთმანეთს და ამ ადგილიდან გამომდინარე დავარქვით კომპანია ლორგო. დარწმუნებული ვარ, ალბათ ბევრმა არც იცის. არა, ძალიან ბევრმა არ იცის. პირველად გავიგე და მოხარული ვიქნები თქვენთან ერთად მომეცემა იმის საშუალება, რომ წითელი ღვინოს დავაგემოვნოთ. რა თქმა უნდა, აუცილებლად მაგის გარეშე ექნება. საინტერესო იქნება ამ ხელა გამოცდილებიდან გამომდინარე გავიგოთ თქვენგან იმ გამოწვევების შესახებ, რაც დღევანდელ დღეს არის დისტრიბუციაში, როგორც დარგში. ეს ძალიან საინტერესო და ძალიან რთული თემაა, ჩვენ ამაზე ცალკე ხშირად გვისაუბრია. თუნდაც მოდ პრეისტორიიდან დავიწყოთ, როგორ იყო, როგორ ვითარდებოდა და თუ ეს სად მივედით და ყველაზე უფრო მეტად რა აწუხებს თვითონ ამ დარგს, როგორც დისტრიბუციას. ფიქრობ, რომ თავიდან განვითარების პერიოდი თავიდან იყო რთული. ოღონდ სხვა ასპექტით, იმიტომ რომ მაშინ იდგავდა ფეხს, მაშინ ვერ გეოდი დისტრიბუციაში, მაშინ ხდებოდა მაღაზიებში მიწოდება. შემდეგ ეს ყველაფერი თითქოს დაალაგდა, მაგრამ მოგვიანებით შეიქმნა ახალი პრობლემები დისტრიბუციაში. ეს არის ფიქრობ ქსელები და ქსელების გამსხვილება, რომელმაც მოიტანა საკმაოდ სერიოზული პრობლემები. მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრ კომპანიაში ახლა ჩვენ საუბრობდით დღევანდელი სიტუაციიდანაც, რომ კურსი აიწია, ფასების გაძვირება ხდება. ფასების გაძვირება ნამდვილად მიდის, მაგრამ ამას კიდევ უწყობს ხელს ის, რომ ქსელები გვიქმნიან ხელოვნურად პრობლემებს. არა, თუმცა აქვე მინდა აღვნიშნო, იყო შემთხვევა, როდესაც ერთ-ერთი ქსელის წარმომადგენელმა დაგვადანაშაულა, რომ კურსი არაფერ შუაში არ არის, ფასები რო იზრდება, თურმე ხელოვნურად ვწდით ფასებს და მაინც მინდა აუხსნა მაყურებელს, რომ პირდაპირ პროპორციულად მიმულები ვართ არა მხოლოდ იმპორტიორები, არამედ ადგილობრივი მწარმოებლებიც უცხოურ ვალუტასთან. სამწუხაროდ ეს ჩვენგან დამოუკიდებლად ხდება და ამიტომ ხდება ფასების ცვლილება და მაქსიმალურად ვიკავებთ. მინდა აღვნიშნო კიდევ ერთხელ ფასების აწევისგან თავს, რადგანაც ხიდოლობით უნარიანობა საკმაოდ დაბალია და ამიტომ ვცდილობთ, რომ ისევ საკუთარი ფასნამატის ხარჯზე, თქვათ, შევემციროთ მოგება და ფასები არ გავზარდოთ. მე მგონი მეთანხმებით ბატონო. კი, აბსოლუტურად გეთანხმებით, ეს არის ძალიან ისე რბილად ნათქვამი, იმიტომ რომ ჩვენ მაგის გარდა ძალიან დიდი პრობლემაა ჯერ ერთი რომ ფასებს არ გვაცვლებინებენ. ფასების შეცვლა მოგეხსენებათ, რომ 2 კვირიდან ერთ თვემდე ხდება, რომ მიაწოდო ფასი. მერე ფასის ფორმირებაც ვერ ხდება, როდესაც მიდის ვალუტის დევალვაცია, სანამ ფასი არ დასტაბილურდება და ხშირ შემთხვევაში მართლა გვიწევს ჩვენ იმ ჩვენივე მოგების შემცირება, იმის გულისხმობს, რომ ფასი იყოს სტაბილური და მოსახლეობაც არ აღმოჩნდეს სულ მდგომარეობაში, იმიტომ რომ როდესაც მიდის მაღაზიაში, მოსახლეობას გათვლილი აქვს ის თანხა, რა თანხითაც იმან უნდა შეიძინოს ის პროდუქცია. და როდესაც ხდება გაზრდილი ფასი, ეს რა თქმა უნდა უარყოფითად მოქმედებს თვითონ პროდუქციაზეც. თუმცა არის შემთხვევები, როდესაც საერთო კონსენსუსამდე ვერც მიდიხართ რიტეილთან, ჰიპერმარკეტთან, რომ საერთოდ ფასი გაზარდოთ. ამაზე თუ არს ამბობ. ყოფილა ესეთ შემთხვევებიც მახსოვს, ჩვენ მქონი ამაზე არაერთხელ საუბარი და კი, რა თქმა უნდა, ევა, ესეთი შემთხვევები არის ესეთი კომპანიები საქართველოში, თუმცა არის ერთ-ერთი, რომელთანაც მართლა გვიჯერს და არის ნაწილი პროდუქციის, რომელიც უკვე ვეღარ შემოგვს, იმისგან რომ ვერ ვზრდი იმასთან ფასს და წამოღებაც კი იმისი ჩამოტანაც კი საქართველოში უკვე შეწყვეტილი. მოკლედ რაღაც ძალიან მტკივნეულ საკითხებს შევეხეთ და მოდით გადავიდეთ კომპანია ლორგოზე. კომპანია ლორგო თვითონ რა ბრენდებით არის საქართველოში წარმოდგენილი, საინტერესო იქნება მაყურებლისთვის, რომ გაიგოთ. ძირითადად ორიენტირებული ვარ ჩვენ ბურღულეულზე. კომპანია ლორგო წარმოადგენს პეტერბურგის ისკულ კომბინატს, ეს არის შვრიის პაპა, ეგრეთ წოდებული ჰერკულესი იასნოსოლნიშკო. წარმოადგენს ყველასთვის ცნობილი ბრენდი და ალბათ ერთ-ერთი საყვარელი და წარმოადგენს გერმანულ კომპანიას ჰანის, წარმოადგენს ფინურ კომპანიას ეკოგრინს, წარმოადგენს ხრამუნაპურს ხლებცის, რომელიც ახეთ ჩვენ, ეს არის ხლებცი რასტოვსკი და წარმოადგენს კომპანია დოშირაქს, ეს არის სწრაფი მომზადების სუპები. ძირითადად თავისი გაფართოები და ჩამონათვალით. ძირითადი დატვირთვა მაინც ეს არის ყველაზე ცნობილი ბრენდი, მე ვფიქრობ, ეს არის იასნოსოლნიშკო, იმიტომ რომ 15 წელზე მეტია ის საქართველოს ბაზარზეა. არის ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტია.
და პირველ რიგში ეს არის ჯანმრთელი და ჯანსაღი პროდუქტია, იმიტომ რომ ის არც ერთი ჩვენი არ შეიცავს რაიმე ქიმიურ დანამატს და არომატიზატორს, ის არის აბსოლუტურად სუფთად დამზადებული პროდუქტი. ზოგადად ჯანსაღის საკვებით რო დავიწყოთ დილა, ალბათ კარგი იქნება, აგრეთვე წარმატების საწინდარიც არის, უფრო მეტი შრომის უნარიანობა გექნება და ნუ ჩემს ერთ-ერთი საყვარელი საკვები არის, ამასაც ვიტყოდი. დიდი მადლობა ასევე ჩემთვის, მე ყოველდღიურად ჩემი გაბარიტებიდან გამომდინარე შეიძლება ბევრმა არ თქვას, მაგრამ ზოგადად ყოველი დილა ჩემთვის ჰერგულესის ფაფით იწყება. საინტერესო აგრეთვე თქვენ კომპანიაში რამდენი ადამიანია დასაქმებული? ჩემთან კომპანიაში დასაქმებულია დაახლოებით ზუსტად არ მახსოვს, მაგრამ დაახლოებით 50 ადამიანი, რომელიც აკეთებს დისტრიბუციას, ეს არის ძირითადად დასაქმებული თბილისში და ნაწილობრივ არის დასაქმებული უკვე რეგიონებში. ანუ რეგიონებში თქვენ წარმოადგენელი ხართ თქვენი კომპანიით თუ თქვენ რეგიონებში არ ვარ წარმოადგენელი ჩვენი კომპანიით, რეგიონებში ჩვენ ყავს ჩვენი სუბდისტრიბუტორები, რომლებიც წარმოადგენენ ჩვენ კომპანიას. ნუ პრაქტიკულად ისინიც შეიძლება ჩაითვალოს, რომ დასაქმებულები არიან, იმიტომ რომ ჩვენს გარეშე გაუჭირდებოდათ იმათ ყოფნა. და საინტერესო არის თქვენი მოსაზრება. მე არ შემიძლია რომ გადაცემა დავასრულო ისე თქვენთან საუბრით, რომ არ გავიგო თქვენი მოსაზრება საპენსიო რეფორმასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ პირდაპირ აისახება დამსაქმებელზე, თქვენზეც და დასაქმებულ ადამიანზეც. უკვე რამოდენიმე დღეა საკმაოდ აქტიურად მიდის ამაზე მსჯელობა, ნუ ჯერჯერობით როგორც მეცვეურნებიან ეს არის მიმოხილვის სტადიაში. როგორც ერთ-ერთი პარლამენტის წევრი, რაც უკვე საკრებულოს წევრი, დაგვპირდა შეხვედრაზე, პირადად მე დამპირდა შეხვედრაზე, ექნებათ აუცილებლად ჩვენთან უშუალოდ საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციასთან შეხვედრა და უფრო უშუალოდ აგვიხსნიან ამ რეფორმის არსს და რა აქვს დადებითი, ეს რა თქმა უნდა ძალიან კარგი იქნება, თუმცა იქამდე მაინტერესებს უბრალოდ თქვენი აზრი, როგორ გესმით თქვათ ეს რეფორმა, რა აქვს ამას დადებითი და რა აქვს უარყოფითი. ევა, მე სიმართლე გითხრა, ეს ჩემთვისაც ახალი თემა იყო, მაგაზე ვფიქრობდი, ეს ზუსტად პასუხის გაცემა ჩემთვის იქნება ძალიან რთული, იმიტომ რომ მაგას ჩაცდომა ჭირდება და განხილვა, თუმცა პირველად ზედაპირულად რაც გავიარე მე ჩემთან კომპანიაში და რაც დამაინტერესა ჩემი თანამშრომლების აზრი, მე ვერ გაგახარებ და გეტყვი რომ მაგას არ შეხვდნენ აღფრთოვანებით, ესე რომ ვთქვათ, ყოველ შემთხვევაში დამოკიდებულება უფრო ნეგატიური იყო, არ ვიცი, ეს ნდობის საკითხია, ეს ზოგი ამბობს რომ პენსიამდე მაცოცხლე და მე განვიხილოთ, ნუ ყოველ შემთხვევაში პირველი დამოკიდებულება, მაგრამ ამას ზოგადად დაფიქრება უნდა, უფრო ღრმად უნდა ჩახედვა და მხოლოდ მაგის მე შემიძლია დასმება. თუმცა ნუ დავამშვიდოთ, მოდით, მაყურებელი თქვათ რომ პენსიამდე მაცოცხლე ყოველ შემთხვევაში ნუ შთამომავლობას ჯერჯერობით ესეა მოდელში, ხა თუ ვინმე რამე არ შეცვალა, რომ შთამომავლობას დარჩება, რა თქმა უნდა, თუ ის დაგროვებითი მოდელი რაც არის, აუცილებლად შემდეგ შთამომავლობას გადაეცემა და ასე რომ უბრალოდ ეს ნუ იქნება 30 წლის შემდეგ, ხა როდესაც ეს რეფორმა დაიწყება. რეფორმები, რა თქმა უნდა, კარგია. მინდა აღვნიშნო, ყველა რეფორმა კარგია. ყოველთვის რეფორმის დასაწყისი არის ხოლმე მტკივნეული. უბრალოდ აქ არის ერთი ნო, რომ იმ თანხების, რომლებიც იქნება საკმაოდ ჭარბი, რომელიც ამ ფონდში აისახება წლების განმავლობაში ძალიან საინტერესოა ვინ გარკარგავს. რამდენად უსაფრთხო იქნება, რამდენად თქვა დივერსიფიცირება მოხდება იმ ბიზნესების და რამდენად იქნება ეს თანხები დაზღვეული, რომ თქვა იგივე სავალალო შედეგს არ მივიღებ, თქვა რაც იყო იგივე ჩილეში, სადაც ეს რეფორმა დაიწყო და ნუ თქვა იგივე რაც ჩვენ ბებიაბაბო გვახსოვს, ანუ დაგროვილი თანხები რო გავუხდათ იგივე ვალუტის დევალვაციის შემდეგ და ასე შემდეგ, მოკლედ შორს რო არ წავიდეთ და ალბათ რა თქმა უნდა ჩვენი სურვილი იქნება ბატონო და უფრო დეტალურად აგვიხსნა რა აქვს კარგი, იმიტომ რომ თქვენთვისაც როგორც აღნიშნეთ თანამშრომლებისთვის ამის ახსნა გაცილებით უფრო მარტივი იქნება, როდესაც ზუსტად გეცოდინებათ და მათთვისაც უფრო ადვილი გასაგები იქნება ეს ყველაფერი, ასე რომ არ ვიცი, რა არის, ფიქრობ, თუ ესე მოხდა როგორც ბევრ ცივილურ ქვეყანაში, ნუ ზოგადად შეიძლება რომ დავიტოვო იმედი, რომ შეიძლება მაგ რეფორმა მიმუშაოს, მაგრამ რამდენად ჩამოყალიბდება ივა დღევანდელი პირობებში, იმიტომ რომ დღევანდელი მთავრობების ცვლილებები, იმდენად ხშირად იცვლება მთავრობები, მე ვფიქრობ, რომ რადიკალურად განსხვავებული შეხედულებები აქვს. მე არ ვიცი და ვერ გეტყვით,
რა იქნება ის 30 წლის მერე და ის ფული რომელიც დაგროვდება, რომლის აკუმულირებაც მოხდება ბიუჯეტში, ის ფული როგორ განიკარგება. მოგწოდეთ ბატონო ნოდარ, დიდი მადლობა მომბრძანებისათვის. უკეთესი მომავლის იმედით გემშვიდობებით, რომ ყველაფერი მომავალში კარგად იქნება. იმედი მაქვს, მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ყველაფერი კარგად იქნება და ჩვენ წინ წავალთ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა მოწვევისთვის. მინდა ნოდარ სტეფანიშვილს და განსაკუთრებით კი ივა ჭყონიას მადლობა გადაუხადო, რომ ივამ მოახერხა და კიდევ ერთი საკმაოდ აქტიური და აღიარებული დისტრიბუტორი კომპანიის მესვეური და დამფუძნებელი გაგვაცნო. საზოგადოება უნდა იცნობდეს იმ ბრენდების, ასე ვთქვათ, შემოყვანილ საქართველოში, რომელიც განსაკუთრებული პოპულარობით სარგებლობს. მადლობა ივას. მასთან ერთი კითხვა მაინც დამრჩება და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ტექნიკური ჯგუფი ამაში დამეხმარება. ვიდრე გადავალთ ივა სხვა თემაზე. ზოგადად რამდენად მიგაჩნია და რამდენად ჯდება კანონმდებლობის ფარგლებში გამომდინარე გარკვეული დათქმებიდან, რაც არსებობს მათ შორის კონსტიტუციაში და რამდენად მოიაზრებ, რომ საპენსიო რეფორმის ფარგლებში ჩვენ საქმიან დილაში ჯერ არ გაგვიშლია ეს თემა ბოლომდე. სხვა არხებს ვაძლევთ საშუალებას გახურდნენ ამ თემასთან დაკავშირებით და ჩვენ შემდეგ კვირიდან უკვე ტიპიურად სხვა ეთერში შემოგთავაზებთ, მაგრამ რამდენად ჯდება კანონში? თვლით თუ არა, რომ ეს არის ახალი გადასახადი, თუ ეს ასე ვთქვათ არის ის, რასაც ხელისუფლების წარმომადგენლები ბრძანებენ? ძალიან მარტივად ავხსნე ამ ყველაფერს და მარტივად ვკითხავთ და ვკითხავ მაყურებელს. როდესაც გეუბნევიან და როდესაც სავალდებულო არის. როდესაც გავალდებულებენ რომ უნდა გადაიხადო. ეს ჩემი მოსაზრებით პირადად არის გადასახადი. როდესაც ეს არის ნებაყოფლობითი, ამას შეგვიძლია არ დავარქვათ გადასახადი, მაგრამ როდესაც გეუბნევიან და ანუ თქვათ ეს კანონში ჩაიწერება რომ ანუ უნდა გადაიხადო, ეს ფონდში წავა, ბიუჯეტში წავა, საწახა. ამას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს, თვლი რომ ეს არის გადასახადი და ხა ამაზე უკვე განსაჯოს მაყურებელმა. რას დაარქმევენ და როგორ დაარქმევენ. ეს ერთი თემა. რა შედეგები მოყვება ეს უკვე არავინ არ ვიცით ნამდვილად. ეხლა რომ მოვიყვანოთ ისეთი ქვეყნის მაგალითები თქვათ როგორიც არის გერმანია დღეს, ანუ ძალიან გაგვიჭირდება, იმიტომ რომ გერმანია არის განვითარებული ქვეყანა, რომელიც ჩვენზე წინ არის მინიმუმ ალბათ 30 წლით, ესე ვიტყვი და იქ ყველაფერი აბსოლუტურად სხვანაირად არის განვითარებული და სულ სხვა საფეხურზე არიან და რამდენად ვართ ჩვენ ამისთვის ვინ უნდა მართოს ზოგადად, ანუ საიდან დაფინანსდება იგივე ის არ ვიცი IP შეიქმნება, CP შეიქმნება, ვიღაცამ ხომ უნდა მართოს ეს თანხები, როდესაც წავა, ანუ და სანამ ფონდებს გადაცემენ, ვიღაცამ ხომ უნდა მართოს, ანუ იგივე ბიუჯეტიდან დაფინანსდება და იგივე ის ხარჯიც იზრდება და ანუ არის ძალიან ბევრი კითხვის ნიშნები. რაზეც მინდა რომ პასუხი მივიღო უბრალოდ და კარგია რომ 1 იანვარს არ ხდება ამ კანონის მიღება და რაღაც ლუფტი არის, როდესაც მოგვეცემა ჩვენი აზრის გამოთქმის საშუალება და ისთვისაც არ ვიცი ხა მადლობა რამდენად გადასახდელი ამაზე, მაგრამ მადლობა რომ შეგვპირდება რომ იქნება ჩვენთან კომუნიკაცია, გუში რამდენადაც უყურე ბიზნეს ასოციაციასთან იყო გაფართოვებული შეხვედრა და ვიმადოვნებ რომ ახლო მომავალ ჩვენთანაც ექნებათ, იმიტომ რომ მხოლოდ ჩვენთან საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციაში გაერთიანებულ კომპანიებს 20,000-ზე მეტი ადამიანი ყავს დასაქმებული და ასობით მილიონი ლარი შეგვაქვს ბიუჯეტის სასარგებლო და უბრალოდ საინტერესოა დამატებით, როდესაც მოგვიწევს კიდე ამ თანხების გადახდა, საით იქნება მიმართული და რამდენად იქნება ეს გათვლილი მომავალში ჩვენ კეთილდღეობას. მადლობა ივა ჭყონიას, მადლობა მისი კომენტარისთვის, რომელიც დარწმუნებული ვარ ბიზნეს მედია საქართველოს პროდიუსერებს დღეს ძალიან გამოადგებათ ამ თემის გაშლისას. ეც დავამატებ გუშინ რამდენიმე ბიზნესმენს უსმენდი უცხერდი ეთერში მოსაუბრეს, რომლებიც ამ თემაზე საუბრობდნენ. საუბარი იყო აი ამ ცნობილ ფორმულაზე 2+2+2. ანუ საუბარი არის დამსაქმებელზე, საუბარი არის დასაქმებულზე და საუბარია სახელმწიფოზე. სანამ მოიმარჯვებთ კონტრარგუმენტებს ამ თემის, ასე ვთქვათ, გასამყარებლად და შესაბამისი არგუმენტების მოსაძიებლად, რისთვისაც სულ მალე რამდენიმე დღეში აი ეს პლატფორმა საქმიანი დილისა თანაწამყვანების სახით თქვენთვის გაიხსნება და მოგიპატიჟებთ აქ საპენსიო რეფორმაზე სასაუბროთ, ერთი რამ მთავარი გაიაზრეთ. სახელმწიფოს მიერ დადებული 2% არის ასევე თქვენი ფული. და სანამ ეს თანხა, ეს პროცენტი არ იქნება თქვენს გონებაში გააზრებული
რომ ეს არის გადასახადის გადამხდელის ფული, მანამდე ვერასდროს ვერ გავალთ რაღაც რაციონალურ გადაწყვეტილებამდე საპენსიო რეფორმასთან დაკავშირებით, რომელიც არათუ განსახორციელებელია, დაგვიანებულიც არის. ეს არის ჩვენი პოზიცია. უბრალოდ ეს ყველაფერი საფუძვლად ავიღოთ, ეს გავიაზროთ და მე უკვე გავაგზავნოთ მსჯელობა. გმადლობთ ყურადღებისთვის. ახლა შოთა დიღმელაშვილის დრო არის. მე ნამდვილად მეგონა, რომ დისტრიბუტორთა ასოციაციასთან მთავარი თემა მაინც ვალუტის კურსი იქნებოდა. იმიტომ რომ ის ვოლატილურია, როგორც ამ პერიოდში ახასიათებს, თუმცა აგე ლორგოს და ბიზნეს ასოციაციის პრეზიდენტს სხვა თემებიც აწუხებთ, ასე რომ მადლობა ბიზნეს აქტიურობისთვის. ახლა კი შოთას ჯერია. ვალუტის კურსი ამ დისკუსიაშიც აქტუალური იქნება, როცა საპენსიო რეფორმაზე ვისაუბროთ. ვალუტის კურსი და ინფლაციის თემა, იმიტომ რომ არ ვიცით, რამდენი იქნება ჩვენი ფული რამდენიმე ათეულ წელიწადში. თუ ამ მიმართულებით რაღაცა კაფეო გზა არ გამოჩნდა და ყოველთვის სიურპრიზი არ იყო, რომ ახალ ფსიქოლოგიურ ბარიერს გადავაჭარბეთ და აი კიდე ახალ ფსიქოლოგიურ ბარიერს გადავაჭარბეთ. მიუხედავად საერთაშორისო ბირჟებს ამერიკული დოლარი გამყარებას აგრძელებს სხვა მთავარი ვალუტების მიმართ, მოთხოვნას ამერიკულ ვალუტაზე ზრდის მოლოდინი, რომ ფედერალური სარეზერვო ბანკი დეკემბერში წელს უკვე მესამედ გაზრდის რეფინანსირების განკვეთს. გასულ კვირას საკმაოდ ძლიერი ანგარიშები იყო ამერიკის ინდუსტრიული და მომსახურების სექტორიდან. ინვესტორები ასევე ელოდებიან, როგორ და როდის მორიგდებიან რესპუბლიკელები შეთავაზებულ საგადასახადო რეფორმაზე, რომელიც თუ ამოქმედა 80-იანი წლების შემდეგ ყველაზე მასშტაბური საგადასახადო შემსუბუქება იქნება. დავის საგანი ისაა, რომ არ არსებობს კონსენსუსი, საიდან მოვა ფული, რომელიც ბიუჯეტის დანაკლის აანაზღაურებს საგადასახადო რეფორმის შემთხვევაში. ამერიკაში ამაზე წინასწარ ფიქრობენ ხოლმე. ევრო-დოლარის მიმართ პროცენტის მესამედზე მეტით გაიაფთა და 1 ევროს ფასი დოლარსა და 15.9 ცენტს ოდნავ აღემატება. გასულ 2 დღეს მედგრად გამძლე გირვანქა სტერლინგის ფასმაც დაიკლო გამყარებული დოლარის მიმართ და დოლარსა და 31.9 ცენტზე დაბლა წამოვიდა. სამაგეროდ იენი გამყარდა, მას შემდეგ რაც სიაფის 8 თვიანი რეკორდი მოხსნა და 1 დოლარის ფასი 114.9 იენს აჭარბებდა, თუმცა ახლანდელი დღევანდელი კურსით 1 იენით ნაკლები ღირს დოლარი. რა ხდება კრიპტოვალუტების ბაზარზე? ბიტკოინის ფასი ტექნიკური კორექტირების ფაზაში შევიდა და დაახლოებით $7,056-ზეა. ტექნიკური ანალიტიკოსები ელოდებიან, რომ მოკლე ვადაში ფასი $8,000-მდე გაიზრდება, თუმცა შემდეგ ისევ მასშტაბური კორექტირების ფაზაში შევა. გუშინ დაიკლო ბიტკოინების შემდეგ კრიპტოვალუტების მომავალმა 3 ჩემპიონმაც, თუმცა დიდად არა, 0.5%-დან 3.5%-მდე იყო კლება პირველი კრიპტოსავალუტო 4-ეული შემთხვევაში. ეთერიუმი $291-ზეა, ბიტკოინ ქეში $612-ზეა, რიპლი 21.9 ცენტი ღირს. მნიშვნელოვანი 8.5%-იანი ზრდა აჩვენა ლაიტკოინმა, რომლის ფასიც კვლავ გადაცდა $60 და 5.9%-ზე მეტით გაიზარდა. დეში, რომელიც ეთერიუმზე ძვირია უკვე და $293 ღირს. სხვათა შორის წლის დასაწყისში იანვარში დეში $10-ზე ნაკლები ღირდა და ჩვენ ეს კრიპტოვალუტა ზიქეშთან და მონეროსთან ერთად განსაკუთრებით პერსპექტიულთა რანგში მოიხსენიეთ ამავე ეთერით. ზრდა უცმაგია ეხა უკვე და კიდევ ერთი გამართლებული პროგნოზი დღეის მდგომარეობით. მადლობა ნეო დიღმელაშვილის მამას. ჩვენთან გამომცემელს და მერე გადავალთ. შოთა ამაზე გადავალთ უკვე. შოთას შემდეგი წარდგინება უწევს გამომდინარე თავისი კიდევ ერთი პროფილიდან, საქმიანი პროფილიდან და ამაზე უკვე რეკლამის შემდეგ სულ მალე საკმაოდ საინტერესო თემა გამომცემლობასთან დაკავშირებით. დაგველოდეთ რეკლამის დრო TV პირველზე.
წიგნის ბაზრობის ოფიციალურ გვერდზე საქართველოს საპატიო სტუმრის სტატუსით ოფიციალურად გუშინ წარადგინეს. ფრანკფურტის წიგნის ფესტივალზე ეს სტატუსი საქართველოს ოქტომბერში გადაეცა, თუმცა ვებგვერდზე ოფიციალურად მხოლოდ ახლა გამოქვეყნდა. 2018 წელს წიგნის ყველაზე მასშტაბურ ბაზრობაზე ფაქტობრივად მასპინძელი იქნება საქართველო და ქვეყნის ისტორიას ანბანის მიხედვით მოყვება. ამავდროულად წიგნის ფესტივალს ხვალიდან ექსპო ჯორჯიაში მასპინძლობთ. ეს უკვე ლოკალური ღონისძიებაა, გამოფენა 4 დღის განმავლობაში წარმოგიდგენთ წამყვან ადგილობრივ და რეგიონულ გამომცემლობებს, კვლევის ლაბორატორიებს, წიგნის მაღაზიებს და დისტრიბუტორებს. ამ თემაზე ვესაუბრებით თინა ლაღიძეს, ექსპო ჯორჯიას საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერს და სწორედ ექსპო ჯორჯიაში იგეგმება ამ ყოველწლიური მასშტაბური ლიტერატურის მოყვარულთათვის შეგვიძლია დღესასწაულიც უწოდოთ ღონისძიებების რამდენიმე დღიანი სერიის გამართვა. მოგესალმებით თინა. დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. პირველ რიგში წლევანდელი მონაგარი მიმოვიხილოთ. რამდენმა გამომცემლობამ, რამდენი სტენდია, რამდენი სტუმარს და დინამიკაში წინა წელთან შედარებით რაიმე ზრდა ანკლება თუ არის? დიახ, მონაწილეების რაოდენობა იზრდება წლიდან წლამდე და წელს 54 სტენდია, 54 მონაწილე ყავს გამოფენას. 16,000 სტუმარი იყო შარშან და წელს ველოდებით მეტს. აღარ მახსოვს ზუსტად ეკონომისტის გვარი, წავიკითხე სტატია, რომ საქართველო არის პირველ ხუთეულში იმის მიხედვით თუ რამდენი გამომცემლობა გვაქვს წიგნის მაღაზია და მომხმარებლის რაოდენობა. პროცენტულად ვართ პირველ ხუთეულში, რაც არაჩვეულებრივი შედეგია, არაჩვეულებრივი რიცხვია და ამიტომ ეს დარგი, ესე ვთქვათ, ძალიან ვითარდება და ძალიან სწრაფად ვითარდება. გამოცემული წიგნების რაოდენობით რამდენიმე წლის წინ სხვა შორის ბრაიან ტრეისი რო იყო ჩამოსული, იმანაც თქვა, რომ ერთ-ერთი ყველაზე სტატისტიკა მოიზია, რომ ყველაზე per capita ყველაზე მეტი გამომცემლობაა საქართველოსშიო. ეს რა თქმა უნდა კარგია, მაგრამ მეორეც მხრივ ისიც გასათვალისწინებელია, რომ გამომცემლებს არ აქვს დალხენილი ცხოვრება წიგნის ფასიდან გამომდინარე. ეხლა იაფად უწევთ გაყიდვა, იმიტომ რომ მოსახლეობაში მსყიდველუნარიანობა არის დაბალი. ეხლა ამ ფონზე გერმანიაშიც იმართება მსოფლიოს ერთ-ერთი უპრესტიჟულესი წიგნის ბაზრობა და საქართველოშიც იმართება და ფასების თვალსაზრისით თქვენ გონიათ, რომ ჩვენ გამომცემლებს უწევთ ზედმეტად იაფად გაყიდონ საკუთარი ნაწარმი. იცით რა არის, ნებისმიერ შემთხვევაში ბაზარს უნდა მოერგო. შენ რომ დაადო, ვთქვათ, ისეთი ფასი, რომ ვერავინ ვერ შეიძინოს, რა თქმა უნდა, შენ იძულებული ხარ რაღაცა საშუალო ფასი მოძებნო, იმუშაო, ამაზე გამოიყვანო ის ფასი, რაც შენ მომხმარებელს თუ კი ქართულენოვან გამომცემლობებზეა ლაპარაკი და შენ ბაზარზე სხვა გამოსავალი არ არის. რა თქმა უნდა, ფრანკფურტის და გერმანიას თუ შევადარებთ, ჩვენ გვიწევს გამომცემლებს უწევთ, რა თქმა უნდა, ასეთ კომპრომისს წასვლა. მაგრამ მიუხედავად ამისა, ექსპო ჯორჯიას თბილისის წიგნის დღეებზე გამომცემლები მაინც აკეთებენ შეღავათებს, რომ დამთვალიერებელს კონდეს საშუალება წიგნები შეიძინოს ისეთი საგრძნობი ფასდაკლებით. ექსპო ჯორჯიაზე პრინციპში შეიძლება ჩაითვალოს, რომ აი შესავალშიც ვახსენა, ყოველწლიური დღესასწაულია პილგრიმაჟივით არის უამრავი მკითხველისთვის, რომ მოვიდეს და თუ ყველა წიგნი შეიძინოს თუ არა, დაათვალიეროს მაინც, დაათვალიეროს ახალი გამოცემები. როცა იწყებდით ამ საქმეს, როცა გადაწყვიტეთ, რომ აი მოდი ჩვენთან ექსპო ჯორჯიაში გავაკეთოთ ასეთი ღონისძიებები, ყოველწლიური ღონისძიება. წარმოდგენილი გქონდათ, რომ ესეთი ხალხმრავალი იქნებოდა და რა იყო მაშინ თქვენი мотиваცია ზოგადად, იმიტომ რომ მაშინ საგამომცემლო ბიზნესი, მართალია სასკოლო წიგნებს უშვებდნენ, უფრო შემოსავლის მეტი წყარო ჰქონდათ, მაგრამ დალხენილი არ იყო, მაინც რისკიანი ამბავია, უფრო რაღაცა სოციალური, რაღაც კულტურული მნიშვნელობა უფრო ჰქონდა ალბათ, ვიდრე ბიზნეს მნიშვნელობა. რა იყო თქვენი мотиваცია, როცა დაიწყეთ
ექსპო ჯორჯიაში წიგნის ბაზრობის მოწყობა. Ну, რა თქმა უნდა, პირველ რიგში мотивация იყო ის, რომ აგვემაღლებინა თვითონ მკითხველთა დონე და ჩვენ გვჯეროდა, რომ ეს იქნება წარმატებული და ხალხმრავალი. 96 წლიდან ექსპო ჯორჯიაში ტარდება ეს გამოფენა და თქვენ გახსოვთ 90-იანი წლები როგორი რთული იყო, მაგრამ მიუხედავად ამისა, ვერ ვიტყვით, რომ რომელიმე ბაზრობა, რომელიმე გამოფენა ჩავარდა პირიქით სულ და რა თქმა უნდა, ჩვენ გვჯეროდა ამისი ხედავდით და ეს მაინც სულ ქონდა აღმავლობა. ამიტომ ამან მოგცა იმის საფუძველი, რომ წარმოგვედგინა ზრდაში, რომ ეს იქნება მართლაც ესეთი მასშტაბური და დიდი გამოფენა, ერთ-ერთი ყველაზე ხალხმრავალი და გარდა წიგნებით ვაჭრობისა, ღონისძიებების იმართება ხოლმე ყოველწლიურად, ესე იგი, მკითხველებს აქვთ შესაძლებლობა, რომ ლაივში, ბჭყალებში ნახონ თავიანთი საყვარელი ავტორები, უფრო ახლოდან გაიცნონ ისინი. წელს რა იგეგმება მთლიანად რო აღწეროთ ღონისძიება, გარდა იმ ნაწილისა, რომ ფასდაკლებით ბევრი ქართული გამომცემლობა ეს ერთად მოუყრის თავს და სხვაჩვენს ფასდაკლება მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ დაახლოებით 30-40% ჯდება წიგნის დისტრიბუციაში გაყიდვა და ამიტომ როცა გამომცემელს ეს ტვირთი ეხსნება, შეუძლია პრინციპში გაანახევროს პირდაპირ ფასი და ესე გაყიდოს ხოლმე წიგნი. მაგრამ ეს ნაწილი რო გადავდოთ, კიდე რა ელის სტუმრებს? 4 დღის განმავლობაში ძალიან ვრცელი პროგრამაა, როგორც თქვენ ბრძანეთ ლაივში ექნებათ შესაძლებლობა შეხვდნენ ავტორებს და გამომცემლები აწყობენ პრეზენტაციებს თვითონ ავტორებს, როგორც ახალი რომანების, ასევე თარგმანების და ხან გამომცემელი წარადგენს ახალ ნაწარმოებს, ხან კიდევ თარგმანი ან ავტორი. გარდა ამისა, საინტერესოა თქვენ ბრძანეთ ფრანკფურტის ბაზრობის შესახებ და 9-ში 12 საათზე იქნება პრეზენტაცია ქართული ეროვნული წიგნის მიერ ჩატარებული. იქნება პრეზენტაცია, რა არის უკვე გაკეთებული, რას ელოდებიან, როგორ ჩატარდება ყველაფერი, რა ეტაპზეა მზადება ფრანკფურტის ბაზრობისთვის. აგრეთვე ჩვენ მოვიფიქრეთ ესეთი აქცია, როგორც არის გავცვალოთ წიგნები, ამაში მონაწილეობენ როგორც დამთვალიერებლები, ასევე გამომცემლები. გამომცემლები, ასე ვთქვათ, უმძღვარებენ რაღაც განმარტებას წიგნს და დამთვალიერებელსაც მოაქვს თავისი წიგნი და ეს იცვლება, იდება დახლებზე და ამის მიხედვით იძენს დამთვალიერებელი. უნდა აღვნიშნოთ, რომ წიგნის დღეების ფარგლებში არის წიგნის ხელოვნების ფესტივალის გახსნა, რომელსაც აქვს თავისი ქვე 4 დიდი ღონისძიება. ეს არის 14 ქართველი, 19 პოლონელი ილუსტრატორის გამოფენები მე-5 და მე-6 პავილიონში. აგრეთვე წიგნის პრეზენტაციები, ჩამოდის პოლონელი ძალიან ცნობილი დიზაინერი წიგნი, რომელსაც ექნება პრეზენტაცია. აგრეთვე უნდა აღვნიშნოთ, რომ ბავშვებისთვის არის წელს ძალიან ვრცელი პროგრამა, როგორც საქართველოს ეროვნული მუზეუმი წარადგენს აქტივობებს, ასევე კომპანია ლეტერატო, ეს არის აზროვნების აკადემია და მას აქვს არაჩვეულებრივი პროგრამა მოზარდებთან, ხან სელინჯერს განიხილავენ და იმას, რაც მაგალითად დასავლეთის სკოლებში პროგრამულია და აქ კიდე ასწავლიან, როგორ ანალიტიკურად როგორ მიუდგნენ ნაწარმოებს. აგრეთვე სასიამოვნოა, რომ 12 წლის ავტორი გვყავს მოწვეული ელენე ჯიჯიაშვილი, რომელიც აგრეთვე მოყვება თავის ახალ ნაწარმოებზე, რომელიც მან გააკეთა და დატვირთულია ძალიან ჩვენი წიგნის დღეები იმითაც, რომ აი ესეთი ხალხმრავალი ღონისძიებისთვის ყველა, როგორ ვთქვათ, მთლიანად სივრცე არის გახსნილი, რომ ყველა ღონისძიება, რაც მიდის, დამთვალიერებელმა შეძლოს და პროგრამაც ხადდება, რომ დამთვალიერებელმა შეძლოს რომელ დარბაზში, რომელ კუთხეში, სად რა ღონისძიება ტარდება, ისე რომ მაქსიმალურად კომფორტული გარემოა შექმნილი, რომ მაგალითად ოჯახთან ერთად მოხვიდე, ბავშვმა აზრიანად გაატაროს დრო და უფროსებმა შეძლონ საინტერესო სიახლეების მოსმენა და წიგნების შეძენა და დათვალიერება. ყოველწლიურად რა შეიმჩნევა, გარდა საბავშვო ლიტერატურის ნაწილის მატებისა, მეც სხვა შორს ჩემი გამომცემლად საბავშვო ნაწილით იქნება წარმოდგენილი, ზოლიანი კაცი წელს პირველად, ამიტომ ჩვენ საიუბილეო თარიღია. ყოველ წელს შეიმჩნევა უცხოურენოვანი ლიტერატურის უფრო, ვთქვათ, მოზღვავება.
ეს რისი ბრალია ხა არ ვიცი თქვენ აკეთებთ თუ არა შიდა კვლევებს თუ იმატებს არაქართულენოვანი არაქართველი სტუმრების რიცხვი ფესტივალებზე ექსპატები დადიან ანუ ეს შეიმჩნევა სხვადასხვა უცხოური პრესტიჟული უცხოური გამომცემლების წიგნები, რომ მეტი და მეტი შემოაქვთ გამომცემლებს. ლოკალური ინტერესი იმატებს უცხოენოვანი დედნების კითხვისადმი თუ უცხოელი მოდიან უცხოელი მკითხველები თუ ეს ორივე ერთად ხდება. იცით ეს ორივე ერთად ხდება. ეს ძალიან მჭიდრო კავშირშია ერთმანეთთან. რაც აღნიშნეთ, რომ ძალიან ბევრი მაგალითად როგორც ახალი ასევე კლასიკური ქართული ავტორების თარგმანები, აი რასაც სხვათა შორის ქართული ეროვნული წიგნის ცენტრი უძღვება და ამ პრეზენტაციის ერთ-ერთი ნაწილია ბოლო წლების განმავლობაში რამხელა რაოდენობა ქართული ავტორების ითარგმნა უცხოურ ენებზე. ეს თავისთავად ზრდის უკვე უცხოელი მკითხველის ინტერესს, რომ მოვიდეს აქ ექსპო ჯორჯიაში და ნახოს კიდევ რა შეიძლება შეიძინოს. მაგალითად, რამდენიმე გამომცემლობაა, რომელიც ბოლო წლების განმავლობაში ბილინგვალურ წიგნებს უშვებს. ეს მნიშვნელოვანია ძალიან როგორც ქართველი ავტორებისთვის, ასევე უცხოელი მკითხველისთვის და კიდევ როგორც თქვენ ბრძანეთ, ნამდვილად იმატებს წლიდან წლამდე უცხოელი დამთვალიერებელი, იმიტომ რომ ბესტსელერები რაც არის, მე ვერ ვიტყვი რომ რაღაცა ისეთი მეცნიერული და დოკუმენტური პროზა შემოდის ჩვენთან უცხოურ ენაზე, ბევრი და დიდი არჩევანია, მაგრამ სამხატვრო ლიტერატურაში რაც არის ესეთი ბესტსელერები, თავისუფლად შეგიძლია აქ შეიძინო, ну ალბათ რაღაც 30-25%. და მიწურულს ინტერესს მიწურულს სამმავლო გეგმებზე მინდა კითხოთ როგორ წარმოგიდგენიათ ამ წიგნის ბაზრობის განვითარება რა საგამცემლო ბაზარიც ვითარდება მსხვილდებიან ქსელები ან გადიან ბაზრიდან მოკლედ მიდის საბაზრო პროცესები და ამის ნაწილია რა თქმა უნდა წიგნის დღეებიც როგორ წარმოგიდგენიათ მომავალი ამ ფესტივალის იცით მე რაღაცა პროფესიულ პასუხს ვერ გაგცემთ ამაზე, მხოლოდ ჩემი აზრი შემიძლია მოგახსენოთ, ჩემი დაკვირვებით და ილუსტრატორების დაკვირვებით, წიგნის დიზაინის გამომცემლების დაკვირვებით, ეგეთი აზრი არის, რომ რადგან ჩვენ ხო ვერ გავმიჯნავთ გამომცემლობებს და მაგალითად ციფრულ დიგიტალ გამომცემლებს, რომლებიც ახლა სულ შემოდის და ძალიან მკვიდრდება. და ამასთან დაკავშირებით ძალიან საინტერესო ტენდენცია შეინიშნება, რომ თვითონ წიგნის დიზაინს როგორ არის შექმნილი ძალიან დიდი მნიშვნელობა ეძღვნება და ჩვენ გამოფენაზე ეს ძალიან თვალნათელია, რომ აი ილუსტრაცია, ფურცელი ქაღალდი დიზაინი, შრიფტ ყველაფერს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და მე ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი ესეთი მხატვრული მხარე გამომცემლების ის იქნება, რომ ამას მიაქცევენ ძალიან დიდ ყურადღებას და აი თვითონ წიგნი გახდება ხელოვნების ნიმუში. აქეთკენ წავა, იმიტომ რომ ინფორმაცია შეგიძლია ელექტრონულადაც მიიღო და ეს წიგნის სიამოვნება რაც არის, აი ეგ წავა იმისკენ, რომ წიგნი იქნება უფრო ხარისხიანი, ეს ნამდვილად შემიძლია მოგახსენოთ. კი, ხო, ამას ადასტურებს ის ფაქტიც, რომ სალიტერატურო პრემიებს დაემატა ეს ნაწილიც, დიზაინის ნაწილიც უკვე ყველაზე მსხვილ, ასე ვთქვათ, პრემიებს რაც გვაქვს საქართველოში და ამის მანიშნებელია. უღრმესი მადლობა ჩვენთან სტუმრობისთვის, გისურვებთ წარმატებით ჩაატაროთ ღონისძიება წელსაც. პრინციპი შაბათ-კვირას მეც დახთავიჯდები ალბათ და თქვენთან ერთად შევხედავ და შევაფასებ როგორ მიდის წიგნის დღეები წელს. ჩვენ უკვე რეკლამაზე უნდა გავიდეთ და დაგიბრუნდებით საინტერესო თემებით. უღრმესი მადლობა დროებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი.
ამინდის პროგნოზის სპონსორია სრულად დეველოპმენტი. საქართველოს ბიზნეს ასოციაციაში საფინანსო კომიტეტის სხდომის ფარგლებში საპენსიო რეფორმის კანონის პროექტის განხილვა შედგა. სამუშაოს შეხვედრას ასოციაციის წევრების გარდა ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილეც ესწრებოდა. მასთან ერთად იყო ფინანსთა მინისტრის მოადგილე ნიკოლოზ გაგუა და ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტი არჩილ მესტვირიშვილი. სხდომაზე ბიზნეს ასოციაციის წევრებმა პროექტის ავტორებს ის მოსაზრებები გააცნეს, რომელიც საპენსიო რეფორმასთან დაკავშირებით აქვთ. კომიტეტზე გამართული დისკუსიის საფუძველზე ბიზნეს ასოციაცია შეჯერებულ კომენტარებს მიეწვდის ხელისუფლებას, რა თქმა უნდა, გაკეთდა მედიისთვისაც კომენტარები, მათ ნაწილს ჩვენ საქმის კურსშიც გავეცანით და საქმიანი დილის ეთერშიც, თუმცა საუბრის სრულობისას კიდევ ერთხელ გადავხედავთ იმ პოზიციებს, რომელიც გუშინდელის სხდომის შემდეგ უკვე მედიისთვის იყო დაფიქსირებული. დღეს კი მასპინძლობ ფლაშაპ ზარაშულ საქართველოს ბიზნეს ასოციაციის საფინანსო კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილეს და სანამ შეჯერებული რეკომენდაციები იქნება, საქმიანი დილის სტუდიაში განვიხილავთ იმ პოზიციებს, რომელიც გუშინ იყო ამ სხდომაზე გამოთქმული. მოგესალმებით, მადლობა Finances ქართული ოფისის შეფს, რომელიც ძალიან ხშირად ყოფილა ჩვენთან. მადლობა ლაშა. მოგესალმებით. დროისთვის დიდი მადლობა. კი დავიჩემეთ დღეს საუბრისას, რომ საპენსიო თემას დიდად არ განვავრცობდით, მაგრამ მაინც ვერ ავწდით დუღილს. უფრო შემდეგი კვირისკენ გავხურდებით დეტალებში, თუმცა ფაქტია, რომ გარკვეული სტატუს კვო ასოციაციამ და თქვენმა კომიტეტმა გუშინ დააყენა. ეს იყო შენიშვნები, ეს იყო მანამდე გადაცემული კომენტარები, რაზეც მუშაობდით და ეს იყო პასუხი, რომელიც თქვენ მიიღეთ გუშინ მთავრობის და რეგულატორების მხრიდან. რო შევაჯამოთ, რა ეტაპზე ვართ ამჟამად თქვენი პოზიციებიდან გამომდინარე? პირველ რიგში არ შემიძლია არ აღვნიშნო ის მზაობა, რაც იგრძნობა მთავრობის მხრიდან, რომ მაქსიმალურად ჩართოს კერძო სექტორი ამ პროცესში. ეს იყო მესამე შეხვედრა და ჩვენ სასიამოვნოდ გაკურებულები დავრჩით, რომ წინა ორი შეხვედრის დროს ჩვენი გამოთქმული შენიშვნები და კომენტარები მაქსიმალურად იყო უკვე ასახული იმ პროექტში, რომელიც დღეს არის და სავარაუდოდ შეიძლება წარედგინოს პარლამენტს წლის ბოლომდე. თუმცა იმედი გვაქვს, რომ ჩვენი გამოთქმული შენიშვნები გუშინდელი ასევე აისახება და შეცვლილი ფორმით უკვე წარედგინება პარლამენტს. ასევე მინდა მადლობა გადაუხადო ბიზნეს ასოციაციას, რადგან ძალიან დიდი შრომა გაწია ამ ორგანიზაციამ და შეჯერებული პოზიციები მიეწოდა როგორც კერძო სექტორის, ასევე ჩვეულებრივი მოქალაქეების ინტერესების დასაცავად. გუშინ საკმაოდ შინაარსიანი შეხვედრა იყო. ძირითადად სამი საკითხი გამოიკვეთა, რაზეც გაიმართა დისკუსია. სამი პრიორიტეტული საკითხი. პირველ რიგში ჩვენ ვისაუბრეთ საინვესტიციო საბჭოს შემადგენლობაზე. ვინ არის ეს ხალხი, როგორ მოხდება მათი შერჩევა და მათ დამოუკიდებლობაზე. მოგეხსენებათ, საინვესტიციო საბჭო შედგება 5 წევრისაგან, რომელსაც დაამტკიცებს პარლამენტი. პლუს ამას შეიქმნება სამეთვალყურეო საბჭო, სადაც შევა ამ საინვესტიციო საბჭოს თავმჯდომარე, ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი, ფინანსთა მინისტრი და შრომისა და სოციალური დაცვის მინისტრი. ეს ყველაფერი გარკვეულ კითხვის ნიშნებს აჩენს, რამდენად ძალუძს ამის ფონზე საინვესტიციო საბჭოს იყოს დამოუკიდებელი. შესაბამისად, ამაზე ქონა გარკვეული კითხვები. მივიღეთ პასუხებიც და ამ მიმართულებით გავაგზავნოთ მუშაობას. ჩვენ გვჯერა, რომ მთავრობა გულწრფელად მონდომებულია, რომ საბჭო იყოს დამოუკიდებელი, თუმცა ჩვენ გვსურს საკანონმდებლო დონეზე შეიქმნას ესეთი გარანტიები, რომელიც ნებისმიერი მთავრობის პირობებში ამ დამოუკიდებლობის ხარეს უზრუნველყოფს. ეს იყო ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება. მეორე, რაც შემიძლია გამოყო, შეეხებოდა საპენსიო ფონდში დაგროვილი აქტივების საინვესტიციო პოლიტიკას. იქ ჩვენ გარკვეული რეკომენდაციები მივეცით მთავრობის წარმომადგენლებს. ჩვენი პოზიცია და პირადად ჩემი პოზიცია, რომ ამ თანხების აკუმულირების შემდეგ სასურველია ინვესტიციები განხორციელდეს კორპორაციული ბონდების მიმართულებით და ნაკლებად წავიდეს ეს თანხები სახელმწიფო ფასიან ქაღალდებში, რომელიც შემდეგ გაზდის ისევ სახელმწიფო ვალს და ეს არ გამოიწვევს კერძო სექტორის. ამის რისკი დიდია, რომ წავიდეს სახელმწიფო ფასიან ქაღალდებში? რისკი არის, რადგან თავიდან შეიძლება შერჩეული იქნეს პოლიტიკა, რომელიც ნაკლებად სარისკო პორტფელში მოახდენს ამ აქტივების დაბანდებას, თუმცა ესაც მისაღებია და
პირველი 5 წლის მანძილზე ჩვენ ვისაუბრეთ, რომ სავარაუდოდ ეს პოლიტიკა იქნება განხორციელებული, რათა ვნახოთ, გამოვცადოთ ბაზარი და ასე რომ ვთქვათ, მოლოდინებიც დასტაბილურდეს. აი ამის შემდეგ კი ვფიქრობთ, სასურველი იქნება კორპორაციული ბონდების მიმართულებით ამ თანხების ინვესტირება. ასევე პირადად ჩემი მოსაზრება იყო, რომ სასურველია საკანონმდებლო დონეზე გარკვეული შეზღუდვები ჩაიდოს, რათა ეს თანხები არ მიემართოს ქვეყნის მიღმა საზღვარგარეთ, არამედ მოხდეს ამ თანხების ბრუნვა თვითონ საქართველოს ჩვენი ქვეყნის ფარგლებს შიგნით და ამან დამატებით გამოიწვევს უკვე ეკონომიკის სტიმულირება. მესამე მნიშვნელოვანი საკითხი, რაზეც ვისაუბრეთ, იყო კაპიტალის ბაზარი და საპენსიო რეფორმის მნიშვნელობა კაპიტალის ბაზრის განვითარებისთვის. ჩვენი აზრით, საპენსიო რეფორმა შეიძლება გახდეს ერთ-ერთი სტიმული, რათა ბაზარზე შემდეგ გაჩნდნენ ინსტიტუციონალური ინვესტორები, რომლებიც კაპიტალის ბაზარს მოამარაგებენ გრძელვადიანი რესურსს და ბაზარზე გააჩენს დამატებით ლიკვიდობას. აი ეს ძირითადი სამი საკითხი იყო განხილული გუნდი. და ეს არ იყო სულ ძალიან საინტერესო კომენტარები გააკეთეს ლაშას კოლეგებმა ბიზნეს ასოციაციის სხვა მესვეურებმა და წარმომადგენლებმა. მოდი რამდენიმე მათთაგანის მოსაზრებას მოусმინოთ, რომელიც საპენსიო რეფორმასთან დაკავშირებით გამოთქვეს. დაახლოებით 7 სხვადასხვა შენიშვნა და არის მზაობა ქვეყნის ხელისუფლების მხრიდან რომ გაითვალისწინონ ჩვენი საბოლოო შენიშვნები, როგორ იქნება დანიშნული სანქციო საბჭოს წევრები, როგორ მოხდება თანხების გარკვევა, განკარგვა, იყო ხარჯებთან დაკავშირებული საკითხები. ძალიან ისეთი პროფესიული და იმ საკითხები დავაყენეთ, რომელიც ჩვენი ასოციაციის წიაღში ჩვენმა კომპანიებმა ჩვენ მსჯელობის შედეგად წარმოიქმნა ეს საკითხები, დავაყენეთ და თითქმის ყველა შენიშვნაზე მივიღეთ თანხმობა ხელისუფლების მხრიდან. შენიშვნები არ იყო, უბრალოდ კითხვა-პასუხის რეჟიმი იყო, უფრო განმარტებებს დავარქმევდი ამას ყველაფერს, ანუ საუბარი იყო, როგორც გითხარით, როგორ მოხდება განთავსება, რომელი ვალუტებში ხომ არ არის რამე შეზღუდვა, მთლიანად თქვა იქ, როდესაც სავალო ფასიან ქაღალდებზეა საუბარი, ხომ არ არის საჭირო იმისაც, რომ განიმარტოს ცალკე, რამდენი უნდა იყოს კერძო, რამდენი უნდა იყოს სახელმწიფო. უბრალოდ მე ვფიქრობ, რომ იყო საკმაოდ საინტერესო ღია განხილვა, კომენტარები იყო მთავრობის წარმომადგენლებისა, რომ ისინი ჩაინიშნავენ ამას, შეიძლება თქვა გააზრება მოხდეს თავიდან და მე ვფიქრობ, მოკლე პერიოდში კიდევ დამატებით შეხვედრა გვექნება. აშა, აქვს თუ არა ბიზნეს ბოლომდე განცდა? მოდი მაგ განცდამდე სხვა რამეს კითხავ. არსებობს თუ არა თქვენს რიგებში ისეთი, ვინც საპენსიო რეფორმის არა მოდელს, არამედ არსზე წინააღმდეგება, ვინც თვლის, რომ აი მე მაგალითად ვთვლი, რომ ჩვენ დავაგვიანეთ რეფორმის განხორციელება. ეს ჩემი მოსაზრება, მაგრამ ხომ არ არსებობს ბიზნესმენი ბიზნეს ასოციაციის წიაღში, ან თქვენ ხო არიცნობთ არა წევრს, თუმცა რა წევრს, GDP-ის 80% მანცხეთ ხართ ასოციაციაში, ვინც ეწინააღმდეგება და ამბობს, რომ ჯერ ამის დრო არ არის, ან რაღაცა, მერე გადავიდეთ მოდელზე. მხოლოდ ერთი ადამიანი იყო ესეთი, ვინც კრიტიკული შენიშვნა გამოთქვა ზოგადად რეფორმის მიმართ და არა კონკრეტული ასპექტის მიმართ. თუმცა ამაზე რა თქმა უნდა ასოციაციაში ხარჯებიდან გამომდინარე უნებრივია მისი მოსაზრებით ერთი რომ ამან შეიძლება გაზარდოს საგაცხადო ტვირთი და მეორე მიმართულებით მან კონკრეტული ციფრები მოიყვანა როგორ რა ოდენობით უზდის ეს სახელმწიფო ხარჯს და იქ შეიძლება უკვე გარკვეული გადაწყვეტილებები იქნას მიღებული. თუმცა ჩვენ ბიზნესმენებს გააზრებული გვაქვს ერთი რამე რომ ჩვენ ვერ გავემიჯნებით, ასე ვთქვათ, ქვეყანაში მიმდინარე პროცესს, ჩვენ გვაქვს ჩვენი სოციალური პასუხისმგებლობაც. ფაქტია, ბოლო 2 ათწლეულის განმავლობაში საქართველოში დემოგრაფიული მდგომარეობა ნეგატიურად იცვლება. მოსახლეობის დაბერების პროცესი მიმდინარეობს, შობადობა აკლებულობს და ეს ორი ტენდენცია არის თვალსაჩინო. ამის პარალელურად შედეგი არის ის, რომ შრომის უნარიანი მოსახლეობის რაოდენობაც მცირდება. ეს ნიშნავს იმას, რომ წლიდან წლამდე სახელმწიფოს საბიუჯეტო ვალდებულებები სოციალური პენსიის კუთხით არის ასევე მზარდი. ამიტომ შეუძლებელი გახდება რამდენიმე წლის განმავლობაში ქვეყანამ ზიდოს ის ტვირთი, რასაც ქვია გაზრდილი სოციალური პასუხისმგებლობა. ჩვენ ვერ შევძლებთ პენსიონერებს შევქმნათ ღირსეული სიბერე თუ არ განვახორციელებთ ამ რეფორმაზე აბსოლუტურად გეთანხმებით, რომ დაგვიანებულიც კი არის ეს რეფორმა. ანუ თუ სწორად გაიგეთ თქვენ თვლით, რომ მაგალითად 10 წელიწადში თუ ასე გაგრძელდა და არა მხოლოდ დემოგრაფიული ნაწილი, არამედ ეკონომიკაც სახელმწიფოს გაუჭირდება ელემენტარულად პენსიების დაფინანსება. სწორად გაიგეთ? გაუჭირდება იმ დონეზე დაფინანსება, რა დონეზეც რაც ნიშნავს ადეკვატური ღირსეულ ანაზღაურებას. რა თქმა უნდა. იმიტომ რომ
სახელმწიფოს მოუწევს მიიღოს გადაწყვეტილება და გადაალაგოს საბიუჯეტო პოლიტიკა და პრიორიტეტები მაშინ. ან ძირითადად თანხები უნდა მიემართოს სოციალური პენსიის მიმართულებით, ან იმ მიმართულებით, რომელიც გამოიწვევს დამატებით სამუშაო ადგილების შექმნას, განვითარებას, ინფრასტრუქტურულ პროექტებში თანხების მოზიდვას, ჩადებას და ასე შემდეგ. ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს რეფორმა არის აუცილებელი, აქ არ შეიძლება განხილვები მიმდინარეობდეს, საპენსიო რეფორმა უნდა შედგეს თუ არა. აქ ჩვენ შეიძლება ვისაუბროთ რა ფორმით და როგორ უნდა შედგეს, თუმცა მართლაც დაგვიანებულია. გასათვალისწინებელია, რომ ამ რეფორმის პირველი შედეგები მხოლოდ რამდენიმე წლის შემდეგ გახდება თვალსაჩინო, ამიტომ აუცილებელია, რომ აღარ მოხდეს ამის გადადება და შეჯერებული ფორმით უკვე წლის ბოლომდე პარლამენტში. დობის მომენტის მან ძალიან დიდია. თითო კითხვა დაასვით და იმიტომ რომ მე როგორ გავიწყდები. სავალდებულობის ნაწილი და 40 წლიანი ზღვარი, როცა ვსაუბრობთ უახლოეს პერიოდზე, როდესაც დემოგრაფიული თქვათ პროცესები იქონიებს გავლენას. ზუსტად მე შეგამწრე 25 წელი მინიმუმ ამ ადამიანებს არ ექნებათ არანაირი დანაზოგი და რეალურად წნეხი მაინც ამ პერიოდის განმავლობაში იქნება საკმაოდ დიდი სახელმწიფოს ხარჯებზე და სავალდებულობა და რამდენად შეიძლება ყოფილიყო ალტერნატივად კერძო სადაზღვო საპენსიო ფონდები, თქვათ უკეთესი გამოსავალი ან შესაძლოა უკეთესი ვარიანტი იმისათვის, რომ უფრო მეტი სტიმული ყოფილიყო და თქვათ წნეხი რაც არსებობს სახელმწიფოზე, დამსაქმებელზე არ ყოფილიყო ასეთი და პრობლემური ზოგადად. ან თვითონ გაეკეთებინათ არჩევანი. კარგით, რამდენიმე მიმართულებით გავშალოთ. პირველ რიგში ვიტყვი იმას, რომ საბაზისო პენსია არ უქმდება, საბაზისო პენსია დარჩება. რაც შეეხება გრძელვადიან პერიოდს, ეს გარდაუვალია, იმიტომ რომ სამწუხაროდ რომ დაგვეწყო 90-იან წლებში, როცა იყო პირველი მცდელობა, შემდეგ იყო 2011 წელს მეორე მცდელობა, შეიძლება რამდენიმე წელი მოგებული ქონოდა, მაგრამ სამწუხაროდ ვიწყებთ ახლა. და ამიტომ ეს პერიოდი, რომელიც რამდენიმე ათეულ წელს მოიცავს, ეს პერიოდი სავალდებულოდ უნდა დავიცადოთ და წეგანაც აღნიშნეთ, რომ ეს ვერ იქნება მალე ეფექტის მომტანი. ხომ არ ჯობდა კერძო საპენსიო ფონდი? მე ვფიქრობ, რომ არა. რომ არა სავალდებულო ასპექტი, ალბათ ვერ შეექმნებოდეს კრიტიკული მასა მოსახლეობიდან, რომელიც თქვათ ამ მიმართულებით დაიწყებოდა დაგროვებას. რადგან ალბათ ჩვენ მენტალობაში ზის, რომ ცოტა რთულია გახედვა რა მოხდება 20 და 25 წელს მე ჩვენ ოპტიმისტი ხალხი ვარ და გონია, რომ ყველას გვექნება უზრუნველყოფილი სიბერი. ამიტომ აუცილებელია სავალდებულობის ასპექტი. და ერთ სიტყვას. პატარა რაღაც დავამატებთ. აპელირება იმაზე, ჩვენ ბიზნესმენები ვართ, მეც კომპანიას წარმოადგენთ, ბუნებრივია, თუმცა აპელირება იმაზე, რომ ეს არის გაზრდილი საგაცხადო ტვირთი, მე ვფიქრობ, რომ ხელოვნურია, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ აქ არის ორი მომენტი. ერთი სოციალური პასუხისმგებლობა, მეორე ჩვენ ქვეყანაში არის საკმაოდ მისაღები საგაცხადო რეჟიმი და საგაცხადო პროცენტები. ძალიან მარტივად თურქეთში არის 39% შემოსავლო გადასახადი, აზერბაიჯანში 25%-ამდე, სომხეთში 36% ჩვენთან. საშუალო ხელფასი თურქეთში რამდენია? ნუ ეს ამას რა თქმა უნდა საშუალო ხელფასი ერთია, მაგრამ საშემოსავლო გადასახადია საუბარი. ჩვენთან 20% და 2% არის დაუბეგრავი გადასახადი. ანუ რეალურად ჩვენ 1.6%-ს გადახდა გვიწევს, რაც გაზვიადებული იქნება რომელიმე ბიზნესმენმა, რომ ამაზე აპელირება დაეწყოს. ეს არის დიდი თვე. თუმცა აი ბიზნესმენების მიმართ კრიტიკა იყო, რომ იშვიათი ქვეყნების რიცხვს მივაკუთვნებით, სადაც ბიზნეს გადასახადებს უზრდიან და ბიზნესს მოსწონთო. ბიზნესმენებს ეგ მოსწონთო. შემდგომი კომენტარებიდან თუ ვიმსჯელობ და ამ ნაწილში, ანუ საუბარი არ არის იმაზე, რომ სიტყვაზე სავალდებულო შეიძლება იყოს, მაგრამ ამ სავალდებულოში არ იყოს სახელმწიფოს კონტრიბუცია. ამ საკითხს თქვენ როგორ უყურებთ, რომ სახელმწიფოც არ იყოს ჩემთან. თქვენ სწორედ გძანდებით დემოგრაფიულ მდგომარეობაზე, როცა საუბრობთ, მაგრამ შობადობა დემოგრაფიაში ჩვენი მთავარი პრობლემა არ არის. 2.1 გვაქვს კოეფიციენტი შობადობის, რაც ევროპაში ერთ-ერთი ყველაზე დიდია, მაგრამ მოსახლეობა იკლებს და ეს არის ემიგრაციის ბრალი. ანუ სახელმწიფოს ის ხალხი არ აწვება, სხვა სახელმწიფოს აწვება ის ხალხი. მოსახლეობა იმიტომ იკლებს, რომ მიდიან და არა იმიტომ, რომ შობადობა გვაქვს, ასე ვთქვათ, განსაკუთრებით დაბალი პირიქით ბოლო წლებში სხვა ასე ვთქვათ, მოწოდებების და სახელმწიფო პოლიტიკის ამის ხალხის მოტივირებისთვის მიმართულებით, ამან რეალური შედეგი იქონია. ამას გაეროს მოსახლეობის ფონდის ადასტურებს. ანუ უშუალოდ სახელმწიფო კონტრიბუციაზე გეკითხებით, მოდელზე ვისაუბროთ, იმიტომ რომ ჩვენთვის აქ ჯდომებისთვის არ ვიცი, ყველა ალბათ შევთანხმდებით იმაზე, რომ ეს პენსია აუცილებელია, ეს რეფორმა ეხლა უკვე დაგვიანებულია, როგორც გიორგი თქვა. სახელმწიფოს ნაწილზე ვისაუბროთ, სახელმწიფო კონტრიბუციაზე. ეს მოდელი გარდა იმისა, რომ დემოგრაფიაშიც სხლავს
შოთაზე გეუბნები. თან აქტუალურია მისთვის გუში წინ мама გახდა. გილოცავ. შოთა გილოცავ. არ ვიცი რა სტატისტიკას საუბრობთ, ხა მე წამოსვლის წინასწარ სპეციალურად გადავხედე შობადობის და სიკვდილიანობის სტატისტიკას და მე სხვა მოსახლეობის დაბერება მიდის, მაგრამ ეს არ არის ისეთი არ არის ისე როგორც დანარჩენ ევროპაში. ამ მიმართულებით ევროპასთან შედარებით მოწინააღმდეგე ვართ, ყველაზე კარგი შობადობა გვაქვს. ერთ-ერთი ესეთ ქვეყანა ვართ 50 ქვეყანა შორის. რაც შეეხება სახელმწიფოს კონტრიბუციას. არ ვფიქრობ, რომ გამომართლებელი არის. ისევ და ისევ 2%-ის ფარგლებში. ეს სამი სვეტი, რაც შემოთავაზებულ მოდელში არის, ერთი როცა დასაქმებული იხდის თავისი ხელფასთან 2%-ს, მეორე დამსაქმებელი ურიცხავს და მესამე სახელმწიფო ქმნის იმ 6%-ს, რომელიც ასე ვთქვათ, არც ცოტა არის და არც ბევრია. 6% სხვა ქვეყნებთან შედარებით, სადაც ეს დაგროვებითი საპენსიო სქემა მუშაობს, ერთ-ერთი ყველაზე პატარა მაჩვენებელია. რომ არ ეს 6% გაგვიჭირდება გარკვეული პერიოდის განმავლობაში ადამიანს კონდეს მოგროვებული ის დანაზოგი, რომელიც შემდეგ მართლა უზრუნველყოფს მას, რომ მინიმალურად ადეკვატურად იცხოვროს. ეს 6% რო შემდგარიყო, აი 3% იხდიდეს სიტყვაზე დამსაქმებელი, სახელმწიფო რო ამოვაგდო 3% იხდის დამსაქმებელი და 3%-ს დასაქმებული. ეს ბიზნეს ძალიან დაუმძიმებდა საგადასახადო ტვირთს. გააჩნია ბიზნეს, იმიტომ რომ ეხლაც კი საშუალო ზომის კომპანიები და მცირე მეწარმეები აპელირებენ იმაზე, რომ ეს არის გადასახადის ზრდა, რომ ამან შეიძლება გამოიწვიოს დასაქმებულთა რაოდენობის შემცირება ან მიმდინარე ხელფასის შემცირება. და ბუნებრივია გარკვეული რისკები არის და ამას უნდა გაუსწოროთ თვალშისამოსად. მე ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში ეს ადეკვატური შემოთავაზება 2% და რეალურად გადარიცხული 1.6% არ წარმოადგენს დიდ საგაცხადო ტურს. აი ამის შემდეგ შეიძლება და გამოეწვია უფრო მეტი, ასე რომ ვთქვათ, ნეგატიური ფონი, რაც ხელს შეუშლიდა ამ რეფორმის უმტკივნეულად განხორციელებას. და ერთს დავამატებთ თქვენ ბრძანეთ, რომ ბიზნესმენებს უხარათ, არ გვიხარია, თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ პასუხისგებლიანი ბიზნესმენი გარკვეულ ცვლილებებს, რომლებიც სასიკეთოდ არის საზოგადოებისაკენ მიმართული, უნდა შეხვდეს, ასე რომ ვთქვათ, მხარდაჭერი ლოზუნგი და ჩვენ უნდა დაუჭიროთ ამას ყველა მხარე. არა მარტო ჩვენ, არამედ დასაქმებულება, არამედ დამსაქმებულება, თქვენ ჟურნალისტებმა, იმიტომ რომ არ არსებობს რეფორმა გარკვეული მტკივნეული ასპექტების გარეშე. არავის არ უხარათ, თუნდაც 1% ზედმეტს გადახდა, მაგრამ ეს საჭიროა. საჭიროა ქვეყნის. მაგაზე მოდი კიდე გავაგრძელოთ საუბარი. ამით დღეს დავამთავროთ, ახლა კონცერტ შემოგვივარდება ლაღიძე უკვე ქალების ნარატივი წება და სხვა თემაში გადაგვიყვანს. ერთი დათქმით, რომ ის 2% სახელმწიფო რო ახსენა ლაშა. აბსოლუტურად გეთანხმები, ოღონდ ის 2%-იც ლაშა, გიორგი, ანა და შოთა. ანუ სახელმწიფოს დადებული 2%-ით ჩვენა ვართ. თუმცა ყველა ის პერსონალიები და პერსონიფიცირება, რომელიც შოთამ ახსენა, რა თემაზეც საუბრობდით ლაშა ბზარაშვილთან, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის საფინანსო კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილესთან გავშლით ამ თემას, საპენსიო რეფორმას უფრო დეტალურად. შემდეგ დღეებში დაგვეხმარება ამაში გაშარული. ჩვენ ახლა უნდა დაგემშვიდობოთ, მართლა ქალების ნარატივის დრო არის და ხვალდილის 8 საათიდან 8:05 დააგდება მომართეთ თქვენი ტელევიზორები და ვებირების განავა დროებით.